მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს 17 დეკემბერია, სამშაბათი დღე, გადაცემა განთიადი კვლავაც ეთერშია, კახა მიქიაშვილი და ნინა თოთიაური წარმოწყვებით დღევანდელ გადაცემას. ყველას დილამშვიდობისა, რა თქმა უნდა და ბარბარობას გილოცავთ. დღეს ბარბარობა აღინიშნება, განსაკუთრებით ყველა ბარბარეს ვილოცავთ, სასიამოვნო ბედნიერ დღეს გისურვებთ, ვიდრე სტუმრების ვინაობას წარმოგიდგენთ, ერთად შევიტყოთ ვისი ხსენილებთ დღეს წმინდა ბარბარესთან ერთად საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია. 17 დეკემბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა დიდმოწამე ბარბარეს და წმინდა მოწამე იულიანას, ღირს იოანე დამასკელს, ღირს იოანეს, პოლივოტელ ეპისკოპოსს, საკვირველთმოქმედს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფარო სრულიად საქართველო. ამინ. ყველას გილოცავთ კიდევ ერთხელ ბარბარობას, დღევანდელი წმინდანების ხსენებას და ბუნებრივია კიდევ ერთხელ ყველა ბარბარეს განსაკუთრებით ვინაიდან დიდი ზეიმით აღინიშნება ყოველთვის და ბარბარეს მოსახელეების ბევრი არიან ჩვენ ქვეყანაში. რაც შეეხება სტუმრებს და თემებს, სულ რამდენიმე წუთში ვაკეში მდებარე მაცხოვრისფერის თვალების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი შალვა კეკელია შემოგვიერთება და ბუნებრივია დიდმოწამე ბარბარეზე ვისაუბრებთ. ლევან საგინაშვილი მსოფლიოს საუკეთესო მკლავჭიდელი გახდა, ქართველი სპორტსმენი, რომელმაც არაერთ საერთაშორისო შეჯიბრებაზე დიდი წარმატება მოიპოვა. დღეს ის იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი და თავად გვესაუბრება მის წარმატებაზე. თბილისის სახელმწიფო კონსერვატორია კომპოზიტორ კახა ცაბაძის შემოქმედებით საღამოსო მასპინძლებს ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრები იქნებიან თავად კომპოზიტორი ბატონი კახა ცაბაძე და პიანისტი თათა ლიჩენი. თითქმის 20 წელია, რაც ევროკავშირის ქვეყნებში მიმდინარეობს ევროპის ნარკოტიკების პრევენციის პროგრამა, რომელიც საქართველოშიც დაინერგა და აღნიშნული პროგრამის ფარგლებში მოხდა პედაგოგების გადამზადება. დღეს ჩვენი სტუმარი მანდატურის სამსახურის ფსიქოლოგიური მომსახურების ცენტრის ფსიქოლოგი ელენე ყიფიანი იქნება. ასეთი საინტერესო გადაცემა გელოდებოდა წინ, ფიქრობ საინტერესო და შევეცდებით რომ სასიამოვნო წარიმართოს თქვენი დილა ჩვენი გადაცემის მეშვეობით. ახლა ამინდის პროგრამაზე შევიტყოთ, ამინდიც იმედია სასიამოვნო და საინტერესო იქნება და რამდენიმე წუთში უკვე დეკანოზი შალვა კეკელია შემოგვიერთდა.
ყველას კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ბარბარობას გილოცავთ. შემოგვიერთდა პირველი სტუმარი, ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი შალვა კეკელია, დილომშვიდობისა მამაშალვა, გილოცავთ ბარბარობას. პირველში გილოცავთ ყველას ბარბარობას და განსაკუთრებულად ყველა ბარბარეს ულოცავთ დღევანდელ დღეს და როგორც ჩვენ ყველამ ვიცით, ბარბარე არის ბავშვების ფარული წმინდანი და მართლა ყველა ჩვენი მომავალი თაობა ღმერთმა დაგვილოცოს და ღვთის კურთხევა, წყალობა და მადლი არ მოყოს ჩვენ შვილებს და მე ხშირად ფიქრობ ხოლმე ბავშვებთან დაკავშირებით და როცა პირადად ჩემ შვილებს ველოცულობ ხოლმე, სულ ესე ვედრები ხოლმე ღმერთს შვილებისთვის, რომ არასოდეს არ მithოვია ჩემი შვილებისთვის არ ჯანმრთელობა, არც ამ ქვეყნიური წარმატება, არც ქონება, არაფერი არ მithოვია, ერთადერთი რასაც ვთხოვ ხოლმე ჩემი შვილებმა ვთხოვ იმას, რომ ღმერთო შენ თავის შეაყვარე თელი გულით, რომ აი შენ უყვარდე და როცა ადამიანი ღმერთს შეიყვარებს თელი გულით, თელი არსებით, ხო მას ყველა და ყველაფერი ეყვარება, არ არსებობს თავის ძმამიშვილი არ უყვარდეს, შობოს პატივს არ ცემდეს, ქვეყანა არ უყვარდეს, იყოს ზარმაცი, გამორიცხული ადამიანი, რომელსაც ღმერთი უყვარს, ის ყველაფერი დაჯილდოებულია და მას ყველაფერი შეიძლება ქონდეს. გაუჭირდება, ბედნიერი იქნება, მდიდარი იქნება, ბედნიერი იქნება, სწორად გამოიყენებს ამ სიდრეს, წარმატებული იქნება ცხოვრებაში, ძალიან ბედნიერი იქნება ამ წარმატებით და მისული ყველა ბედნიერი იქნება. არ გაუმართლებს ცხოვრებაში და არ იქნება წარმატებული, ამასაც მიიღებს ღვთისნება და ამაშიც ბედნიერი იქნება და ამიტომ ახლა თქვენ მოყავით ბარბარეს ცხოვრება. იმიტომ რომ მეკითხა ბუნებრივად დარწმუნებული ვარ ჩვენო მაყურებელმა კარგად იცის წმინდა ბარბარეს ცხოვრება, სანამ გადავალთ მის ცხოვრებაზე, მის ღვაწლზე, მის მართლა რაღაც გამორჩეულ მოწამეობ ცხოვრებაზე, ის დეტალები თქვენ ფაქტობრივად ახსენეთ. მამაშალვა, რატომ შეიყვარა განსაკუთრებით ქართველებმა წმინდა ბარბარე? იმიტომ რომ წმინდა ბარბარე არ არის ქართველი წმინდანი, არ არის ჩვენი ქვეყნის მოქალაქე, დაუშვათ ან ჩვენი უშუალო წინაპარი, თუმცა სულიერ არის თავისთავად, მაგრამ ერთ-ერთი ის წმინდანია, რომლის სენებაც განსაკუთრებით აღინიშნება, ხო, ბარბარობა და იმაზეც მეტყველებს რომ როი ბარბარე, აი, რატომ არის გამორჩეულად საყვარელი წმინდანი წმინდა ბარბარე ჩვენ? არ ვიცი, ალბათ ელმაც რაღაც ესეთი განსაკუთრებული ყურადღება გამოიჩინა საოცარი წმინდანის მიმართ, თვითონ წმინდა ბარბარე მარტო საქართველოში არა, ბევრგან ძალიან აღიარებული წმინდანია, იცით რომ ის ქალაქ ელეოპოლიში დაიბადა, თვითონ ქალაქის სახელიც კი განსაკუთრებული იყო, ანუ ქალაქს ერქვა ღვთის ქალაქი, ანუ ღმერთის ქალაქი ერქვა და მიუხედავად იმისა, რომ ეს ქალაქი იყო ღვთის ქალაქი, ღმერთის ქალაქი, მათ საკუთარი მოქალაქე ადამიანი, რომელიც ქრისტეს გამო, ღმერთის გამო აწამეს. ანუ აი გარეგნულად იყვნენ ისინი ამ სახელის მატარებელი და შინაგანად მათში ეს ღვთისნიერება, ანუ ღვთისმოყვარეობა და ღვთის ქალაქის სახელის წოდება მათში არასოდეს არ ყოფილა, არასოდეს ქართველებმა შეიყვარეს ის გამო ბარბარე, იმიტომ რომ რაღაცნაირად აი მისი ეს ცხოვრების წესი, მისი ეს განვლილი ცხოვრება, ჩვენ აი ქართველებს რაღაცა განსაკუთრებული სიყვარული გვაქვს, არ ვიცი, რატომ მოწამეების მიმართ. რაღაცა ძალიან გვყურს, ну წმინდა გიორგი ჩვენი ერის ფაროლია და ძალიან გავს, ხშირად მიშემიდარებია ხოლმე, აი წმინდა გიორგის ცხოვრება ძალიან გავს საქართველოს ცხოვრებას. ანუ აი მთელი ჩვენი ქვეყნის ცხოვრებასთან იგივდება წმინდა გიორგის ცხოვრება. ცოტა ესეთივე ლამაზი იყო წმინდა გიორგი, როგორც საქართველოს ლამაზი, ესეთივე ძლიერი, როგორც ქვეყანაა ძლიერი, ესეთივე გონიერი და ყველაფრით აი მაგრა გაქვს ჩვენს ქვეყანას და ესეთივე და ამიტომაც რაღაცა საქართველოს განსაკუთრებული სიყვარული გვაქვს წმინდა გიორგის მიმართ. ესევე ბარბარეს მიმართ ჩემი აზრით რაღაც ეს დიდი სიყვარული ქართველებმა გამოუჩენთ იმის გამო, რომ ჯერ რაღაცა ქართველებს ძალიან გვაქვს უდიდეს პატივისცემა ქალის მიმართ. საოცარი პატივისცემა, ამას კი გვაბრალებენ, მაგრამ ქართველები ყოველთვის გამოურჩეოდით, რომ აი ქალი უპირატესი იყო ჩვენს ქვეყანაში, ყველა სიტყვაშიც კი ჩანს ეს ქალის მოდუს პატივისცემა და განსაკუთრებით ერმა გაიგო და ხალხმა გაიგო, რომ ეს პატარა ქალწული, რომელმაც აი თავისი ცხოვრება შეწირა ქრისტიანობას, ღმერთს მიუძღვა საკუთარი თავი და ცხოვრების წესითაც ისე აი ყველაფერი გააკეთა, იმის რომ აი ღმერთი ედიდებინა და არაფრიდან შეიმეცნა ღმერთი ვიცით მის ცხოვრებიდან, რომ მამამ რომელმაც დიოსკურემ რომელმაც გამოკეტა საკუთარი შვილი რაღაც კოშკში, რომ მისი სილამაზე და არავინ არ შეეხედა დაბიოებებს არ ენახათ მისი სილამაზე, ესეთი ცხოვრება სიტყვები წერია. მიუხედავად ამისა, ადამიანი რომელიც სარკმლიდან უყურებს ამ სამყაროს და სარკმლიდან იწყებს შემეცნებას ღმერთისას და იწყებს გააზრებას იმისას, რომ აი ეს სამყარო, ეს თავისავად ესე ვერ შეიქმნებოდა. დარჩენილება რომ სამყაროს მხოლოდ რამოდენიმე ბევრი ღმერთი ყავდეს, ერთი ღმერთი უნდა იყოს, ანუ ამის ავტორი, ამ სამყაროს ავტორი უნდა იყოს ერთი ღმერთი, რომელიც ეს სამყარო შექმნა. იწყებს ამაზე ფიქრს და როდესაც მე მისი უკვე გათხოვების დრო დგება, როცა აპირები რომ ბარბარე გაათხოვს დიოსკურემ, რაღაცა ის არავის არ მიყვება და მე დიოსკური იწყებს ფიქრს, რომ მოდი ამას გამოუშვებ, ხალხ მქონდეს ურთიერთობა ხალხთან, რომ თვითონაც აირჩიოს თუ გაუთხოვარი ხო არ დარჩება და მე ღვთის მადლით ის ხდება ქრისტიან ქალწულებს, სადაც უკვე სიცნობს, უკვე ეცნობა ქრისტეს, ინათლება ქრისტიანად და უკვე იწყებს ის მარხვას, ლოცვას, ეკლესიურ ცხოვრებას, ანუ ბოლომდე გააზრებულად შემოდის მასში ქრისტე და ღმერთი და იწყებს ამ ყველაფრის მისი ცხოვრება უკვე აი ბოლომდე ხდება ქრისტიანი. აი მე რა მინდა აი დღევანდელი დღიდან ადამიანმა ისწავლოს ბარბარობიდან განსაკუთრებულად რომ აი
ჩვენ პრობლემა რაში გვაქვს ქრისტიანებს საერთოდ აი ბოლომდე გათავისებული და გააზრებული არ აქვს რომ ქრისტიანები ვართ. ზოგჯერ ადამიანს არ წკიესმის რომ ქრისტიანი და მარტო ზოგჯერ სახელს ვატარებთ ქრისტიანისას და შინაარსობრივად ამის გაგება ადამიანში არ ახლა მე რატო დავიწყე მე ჩემი შვილებით აი ესეც საუბრით რომ აი რატო ვითხოვ ჩემი შვილებს რომ ღმერთი შეაყვარო და ღმერთი ბოლომდე გაიცნო ჩემი შვილებს იმიტომ რომ ადამიანი რომელიც ღმერთს კარგად გაიცნობს რომელიც ღმერთს დაუახლოვდება მის ცხოვრება იქნება სხვანაირი აი დღევანდელ ბარბარეს ცხოვრებაში აი ჩვენი ცხოვრება თავიდან უნდა ჩას აი მამის დამოკიდებულება კერპები აი როგორ ბევრი მშობელი მაგალითად ბევრი მშობელს გაკერპებული ყავს საკუთარი შვილი ეს უბრალოდ ესევე იყო დიოსკურესაც გაკერპებული ყავდა საკუთარი შვილი ძალიან უყვარდა მაგრამ უყვარდა არა ბარბარესთვის უყვარდა საკუთარი თავისთვის თავიშვილი ანუ რამდენი მშობელია რომელსაც შვილისთვის კი არ უყვარს შვილი საკუთარი თავიდან უყვარს შვილი და მისი სურვილები უნდა აღასრულოს მისი იმასო დაუმორჩილოს და მის კერპებს უნდა დაემორჩილოს ანუ მის ღმერთებს მის ნებებს მის ფიქრებს მის იმას უნდა დაუმორჩილოს საკუთარი შვილიც აი ბარბარე წარმოვიდგინეთ ამ ნებებიდან ამ კერპებიდან ბარბარე გამოდის მის მამის კერპებს სამსხვრევს ის რაც მასში არასწორი იყო, არასწორი იყო, ამ ყველაფერს სამსხვრევს, ის უპირისპირდება ამ ყველაფერს და ვიცი პირველი დაპირისპირება, როდესაც ტაძარი ააშენა დიოსკურემ კერპების მიმართ, იქ დაიწყო მათი პირველი დაპირისპირება, როცა ორი სარკმელი გაუკეთა დიოსკურემ, ერთი მზის საყვანისაცემ, მეორე მთვარის, ესე გამოიხატებოდა ეს სარკმელები, ბარბარე მოითხოვა ბარბარე შენებლებს მესამე სარკმელი დაამატებინა, როგორც მამის ძის და სულიწმინდის თაყვანისაცემლად. და აქედან იწყება მათი დაპირისპირება, ანუ მათი აზროვნება არის სხვა. ის თაყვანისცემს მზეს და მთვარეს და ბარბარე თაყვანისცემს უხილავ ღმერთი რომელიც ყოველთვის ჩვენშია და ჩვენშია და ეს კერპები ვერასოდეს შენში ვერ იქნება, ეს კერპი ადამიანს პოპს და ანადგურებს. და ადამიანმა ბარბარობიდან ალბათ უნდა ისწავლოს, აი შენი შინაგანი კერპი, რომელიც ღმერთთან ურთიერთობაში ხელს გიშლის, ეს კერპები თუ არ დაამსხვრე ადამიანმა, ის ყოველთვის მოკლავს ამ ქალწულს, ამ თავს მოკვეთავს, მოაჭრის თავს, გაანადგურებს აი მოსპობს ამ ყველაფერს და აი ამ დაპირისპირებაში ხშირად დაახოლმე შვილებისა და მშობლების თაობა. მაგრამ შვილებმაც უნდა იცოდნენ ის რომ აი ეს ყველაფერი უნდა იყოს სწორად გაკეთებული. ხშირად აი რა პრობლემაა იცი აი დღევანდელ დღეს რო შევადაროთ აი დღეს საერთოდ დაიკარგა ურთიერთობები. მშობლებსა და შვილებს შორის ეს გამწყნარი ურთიერთობაა დღეს აი ერთ მშობელს ველაპარაკებოდი რომ აი მეთქი შენ შუთა როგორი დამოკიდებულება გაქვს მეთქი ვეკითხები და აბა დაუკვირდი მეთქი ძირითადად შენი ურთიერთობა შენ შუთა როგორ ამეთქი აკრძალვის ურთიერთობა გაქვს ან უკრძალავ ან ავალებ ან ეუნები რომ ეს არ უნდა გააკეთო იმიტომ რომ ცუდია ან ეუნები რომ ეს უეჭვი უნდა გააკეთო ანუ სხვა ურთიერთობა დღეს მშობელსა და შვილს შორის აღარ არის ის რომ მაგალითად შვილთან დიალოგი გქონდეს მშობელს დაუჯდეს ერთად წავიდნენ ერთად გაისცენოს აუხსნა შვილს ეს რატომ არ შეიძლება ან ეს რატო შეიძლება ან მარტო თუნდაც არ იყოს ეს შეიძლება და არ შეიძლება ხო შეიძლება შვილთან რაღაცა როგორც საპიროვნებასთან ურთიერთობა გქონდეს აი ჩვენ მშობლებსაც ხშირად გვავიწყდება შვილებთან ეს ურთიერთობა რომ რაღაცა ეს პატივისცემა გამოხატოთ რომ ისინი პიროვნებები არიან მათაც თავიანთი პიროვნული მე აქვს და თავიანთი პიროვნული ღირსება აქვს და შვილის ეს პიროვნული მე დავაფასოთ და ამ მისი პიროვნება რაღაც არ დავდგუნოთ დღეს სამწუხაროდ აი ეს როგორც აი ბარბარეს მშობლის დამოკიდებულება ეს ხშირად ჩვენ მშობლებსაც ჩვენს გვაქვს ჩვენი შვილების მიმართ და ძალიან ესე ვექცევით ხოლმე საკუთარ შვილებს ამიტომ შვილებმაც უნდა იცოდნენ რომ ეს მშობელთან დაპირისპირება არაფრით არ შეიძლება ეს არ უნდა გაიგოს ადამიანმა ახლა ისე რომ ახლა რომ ადამიანს ამით მშობელს უნდა დაუპირისპირდა და მის წინააღმდეგ უნდა წახვიდა მშობლის პირდაპირ წერია ის ხომ ცნებებში რომ დღეგრძელობა ამ ქვეყანაზე ხოლმე შემთხვევაში გექნება თუ შვილის პატივისცემა გექნება აი ძალიან ისე ცნებაში ძალიან კარგად თქვი რომ პატივიეც დედასა და მამასა შენს ეგ არ წერია გიყვარდეს ან რაღაც ესე პატივიეც არ აქვს მნიშვნელობა როგორი მშობელია შენთვის ის ანუ ცუდი კარგი შენ ყველა შენ პატივი უნდა დასცე შენ მშობელს როგორც არ უნდა იყოს ის და ამ მშობლის პატივისცემი შენ ამ ქვეყანაზე გექნება დღეგრძელობა და ამ ქვეყანაზე გექნება სიხარული და ღმერთი ამ შეპატივისცემას აუცილებლად შეიწირავს აი მამაშაო თქვენ ბრძანეთ რომ ჩვენში დავაგვიროთ კერპები. მაშინ სხვადრო იყო დაუშვათ აყვანებოდნენ რაღაცა მზეს, თვარეს კერპებს ააგებდნენ, ადრე ვიცით ხოლმე შემდეგ. დღეს შესაძლოა იმენ ფიქრეს რომ არაფერ კერპს არ უწევთ აყოლო და ჯვარი მკიდია და მონათლული ვარ. აი რა კერპები უნდა დავამსხვრეთ ჩვენში, იმიტომ რომ კერპი არ არის რაღაც ფიზიკური კერპი, ან ჩამოსხმული ლითონი ხო? ბევრი უამრავი კერპია რომელიც ჩვენში არის და ჩვენ ვხვდებით. აი რა არის კერპები რა დღეს? აი რა თქვენ ბრძანეთ რომ შემეცნებაში ჭეშმარიტ სწორ ქრისტიანობაში შემეცნებაში ძალიან ხელს გვიშლ და ჩვენ ვიქმნით ჩვენი თვე ბარიერს ქრისტესთან ურთიერთობაში. კერპები არის ჩვენი ვნებები. ის რაც ჩვენში არის და რაც ჩვენ ღმერთთან გვაშორებს, რაც ჩვენ ღმერთთან ვერ გვაახლოვებს, ვერაფერთან, აი გვაშორებს ღმერთთან ურთიერთობა. კერპი შეიძლება იყოს ლოთობა ადამიანში. ჩვენი კერპი შეიძლება იყოს ნარკომანია. ჩვენი კერპი შეიძლება იყოს აზარტული თამაშები. შეიძლება კი არა, არის კიდევაც ისინი კერპებია ჩვენში.
ჩვენი თვით დაჯერებულობა და სხვის არ მოსმენა და მარტო საკუთარი თავი როგორია, რო ყველაფერში მართალი ხარ, თუნდაც რაღაცა შენი თვალით გინახავს რაღაცა და ამის მერე მტკიცებით იწყებ და სულ მტკიცებაში ხარ, რომ ადამიანს რაღაცები უმტკიცო და რაღაცები მას ედაოს სულ და სულ დავისიმაში ხარ და შენ საკუთარი თავიდან ვერ გამოდიხარ ვერაფრი და ვერ შორდები და გაკერპებული ყავს შენი აზროვნება. დაჯერებული ხარ რაღაცაში და არასოდეს არ გინდა სხვას მოусმენო და სხვისი რაღაცა გაითვალისწინო და უკვე რაღაცა თქვი, რაღაცა შენგან ითქვა და ამ სიტყვიდან შენ არ გადადიხარ არასოდეს. ანუ უამრავი კერპია, რაც ადამიანს ღმერთთან ურთიერთობაში ხეს უშლის. რა გაახლოებს ღმერთთან? აი ამ კერპების საკუთარ თავში დამსხვრევა. ანუ ისაც მე ღმერთთან მაშორებს, ისაც მე ღმერთთან ვერ მემიყვანს ახლოს, ხო? მის ყველაფერი ჩემში და დავასხვრევ. ქრისტიანობა რა არის? ქრისტიანობა არის სარკე, რომელშიც ადამიანმა ჩაიხედოს და საკუთარი მანკერებები უნდა დაინახოს. აი ძალიან უნდა გუშინ კითხავდი იონო ქროპირის ქადაგებას განკითხვის შესახებ და ძალიან ისეთ საოცარი სტუები ეწერა. განკითხვაც ერთ-ერთი საშინელი კერპია, რომელიც ყველა ჩვენგანშია, იმიტომ რომ ეს განკითხვა ყველაზე მარტივად, იმიტომ რომ განკითხვას აქვს საოცარი თვისება, რომ ზოგჯერ გამართლებინებს თავს იმით, რომ მე იმ ადამიანზე მსჯელობ. მე მინდა სიკეთე ადამიანებისაც მე მინდა რაღაც და ეს განკითხვა საოცარი უძიმესი კერპია ყველა ადამიანში, რომლის განსხვავება ყველაზე რთული ალბათ ადამიანისთვის და ეს რამე უწირია, რომ რატო განეკითხავო სხვას? მოდიო პირველ რიგში საკუთარი თავის განკითხვით დაიწყო, საკუთარი თავი განეკითხეო, განსაჯე საკუთარი თავიო. როგორც კი საკუთარი თავის განკითხვას დაიწყებო, შენ უნდა დაიწყებ შენ თავში ამ ყველაფრის ძიებასო, ხო? მე ვერ დავიჯერებ ადამიანს, რომელიც საკუთარ თავს განეკითხავსო, მან როდესმე ვინმე განეკითხოს. გამორიცხულიაო. ანუ თუ შენ ადამიანს განეკითხავ, მიხვდი იმას, რომ შენ ძალიან შორს აღარ ხვდისაგანო. ანუ განკითხველი ადამიანი ძალიან შორს აღარ ხვდისაგან. უსიყვარულო ადამიანი ძალიან შორს აქვს ისაგან. იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღე ვკითხოთ მამაოჩვენოს, ხომ ბევრჯერ მithქვამს ეს გადაგებაშიც, გადაცემაში თქვენთანაც, რომ აი მამაოჩვენო როგორც ლოცვა, ესე წევლაა მეთქი. და რატო? საკუთარი თავის ხო, იწყებ, ანუ დამოგვიტევენ ჩვენ, თანადებდნენ ჩვენ, ვითარცა ჩვენ მოვუტევთ თანადებ თამაში, ისე გვაპატია ჩვენი წოდები, როგორც ჩვენ ვაპატიებს ხას. ამას თხოვთ უმერთ ყოველდღე დილით ვიღვიძებ და ამით ვიწყებ. და როგორც ვეუბნებ, რომ ისე გვაპატია, როგორც ჩვენ პატიებ, თუ ვერ ვაპატიებთ, ვერ შემაპატიო. ანუ მე თუ ყოველდღე განვიკითხავ ადამიანს, მე თუ სულ სხვის განჯასი ვარ, აი სულ სხვის ამბავს ვარჩი, მე ხო ბუნებრივად მას ვერ ვპატიობ ამას, იმიტომ რომ გამორიცხული ხარ, როცა ჩვენ შვილებზე ვლაპარაკობ. ჩვენ შვილებს ხო არ განვიკითხავთ ხოლმე შეუძლებ. ანუ ჩვენ თელი გული და სიყვარულით ვლაპარაკობთ, რომ როგორ გამოვასწოროთ მათი ცხოვრება. როცა დედა და მამა ერთად იკრიბებენ და საკუთარ შვილზე მსჯელობენ, რატომ მსჯელობენ? უდიდესი სიყვარული, უდიდესი პატივისცემა, იმიტომ რომ როგორ უშუალოდ საკუთარ შვილს, როგორ დაეხმარონ ისინი ამ ადამიანს, ხო? იქ განკითხვის მომენტიც არ არის საერთოდ. მე ვიცახი იმის, როცა სწორად არის მშობლები, ჯანსაღი დამოკიდებული, ბუნებრივია რომ რაღაცა ოჯახში რაღაცა თემა ირჩევა. რომ რაღაცა ამისკენ მე ამ ყველაფერს მე სიკეთე მოუტას ადამიანს და აი ეს განკითხვაც არის კერპი ადამიანის საოცარი კერპი, რომელიც ადამიანს დაასხოს და აი დღევანდელი დღეს აი ბარბარობას სხვა ადამიანი უნდა თხოვს, სხვა ღმერთს უნდა თხოვს. აი დღეს დადგა გაცინდა დილა. იცი რომ დღეს წმინდა ბარბარეს სენების დღე. რითი იწყებ აი თხოვნას, რომ აი ღმერთო წმინდა ბარბარეს უნდა თხოვრა, რომ ღმერთ წმინდა ბარბარე გეხვეწებით ამეხმარე, რომ აი ჩემი კერპები ახომაჩენე. რამაც მე დამაპირისპირა ღმერთთან და ეს ყველაფერი დამომსხვრევინე. იმიტომ რომ მამა შენმა ეს ვერ შეძლო. მან საკუთარი კერპი ვერ დაამსხვრია და ამ კერპის ვერ დამსხვრევონ გამოიწვია ეს, რომ მან საკუთარი შვილი მოკლა, წარმოიდგინა საკუთარი შვილი, გაანადგურა და მოსპო საკუთარი შვილი. და ჩვენ ვიცით მე ბარბარეს ცხოვრებაში, რომ პირდაპირ მეხი დაეცა მარკინიანესაც და დიოსკურესაც და ორივე მოსპო კიდევაც ღმერთმა და გაანადგურა ორივე, იმიტომ რომ ცეცხლი დაწვოს იმ ყველა კერპთაყვანისმცემელს და კერპის მსახურს. აუცილებლად ღვთის ცეცხლი მარადი უცეცხლი ადამიანს გაანადგურებს და მოსპობს. მამაშავა, რატომ გვაქვს ესეთი რომ წმინდა ბარბარე არის ბავშვების მფარველი, განსაკუთრებით რატომ ვიხსენიებთ მას და რატომ შევთხოვთ ჩვენი შვილების და ბავშვების კარგად ყოფნას? პირველ რიგში ალბათ იმიტომ რომ ბარბარე იყო ქალწულმოწამე, ეს ქალწულება საერთოდ არის აი ძალიან დიდი სიწმინდე, ქალწულების სიწმინდე, ვინც კი აი ადამიანს გაიაზრებს რა ქალწულების სიწმინდე არის საოცარი და ეს დღესაც დარღვეულია, დღესაც მოსპარია თელს დედამიწაში ეს ქალწულება განადგურებული. ანუ ქალწულება არის ყველაზე დიდი ღირსება ადამიანისა. უდიდესი ღირსება ადამიანისა და ეს წმინდა ქალწულმოწამე ბარბარე არის ყველაზე დიდი მფარველი ბავშვებისა, იმიტომ რომ მან აი ბავშვობიდან, ანუ ისე რომ მას არასოდეს არაფერი არ სმენია ქრისტეს შესახებ. ძალიან პატარა იყო ის გამოკეტა სახში, ძალიან პატარემაც კი შეძლო ღმერთის შემეცნება. ანუ არაფრით მასთან მიდიოდნენ
კერთაყვანისმცემლები და მისი მოგვებები და ისინი ასწავლიან, ანუ კერთსახურები, ანუ ვიც კერთს ემსახურებოდნენ, ისინი იმდენ ბარბარეს და ისინი ასწავლიდნენ ღმერთის შესახებ ისინი საუბრებოდნენ. პატარა ბავშვს, მაგრამ მიუხედავად ამისა, მან პირადად შეიმეცნა ღმერთი ყველაფრის გარეშე, ამ ყველაფრის გარეშე, სწავლების გარეშე და ის უკვე სანამ ქრისტიანებს შეხვდებოდა, მანამდე უკვე იცოდა მან ერთი ღმერთის შესახებ სწავლება. ამიტომ ბავშვებისთვის განსაკუთრებული მფარველია, რომ აი ბავშვობიდანვე რაღაცა ბავშვი არის ძალიან წმინდა, ძალიან სუფთა და ბარბარეც იყო ისეთივე სუფთა და წმინდა, თავისითელი ცხოვრები და ყველაზე მეტად ალბათ ბავშვის ეხმარება. ზუსტად არ ვიცი რატომ აი პირადად ესე რატო დაწესდა აი ბარბარე ბავშვების მფარველად, ეს მე არ ვიცი. ახლა მე ჩემ მოსაზრებას ვამბობ ამას და ზუსტად აი დანამდვილებით არ ვიცი, აი რატომ ადამიანს ბავშვების მფარველად. ჩემი აზრით ალბათ აქედან გამომდინარე არის, რომ აი რაღაცა იმდენად აი შეიყვარეს ეს, რომ აი ბარბარე იხატება ბარძიმით ხელში იხატება, ხო? ზიარების იმის მფარველადაც იწვევდა ბავშვების არ. ჩვენ ვიცით რომ ხაწერაში არსებობს სიმბოლოები ყოველწმინდა წმინდა გიორგი გველეშაპი განგბერევს დავუშვათ არის წმინდა სპირიდონი ცეცხლით ხელში ხმები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი წმინდა ბარბარე უმეტეს შემთხვევაში ბარძიმით არის გამოსახული, რას განაპირობებს, რა სიმბოლიკაა ეს? ესევე წმინდა ბარბარეს, აი მარტო ბავშვებს ესევე წმინდა ბარბარეს ევედრებია, რომ უზიარებელი არ გავოდეს ადამიანი ამ ქვეყნიდან, იმიტომ რომ ყველა ვიცი ჩვენთვის ამდენ მნიშვნელოვანია ზიარება, ქრისტესთან თანაზიარება, ქრისტესთან მიახლება და ბოლო წამებში ზიარებაც კი ადამიანს აი განსაკუთრებულად აი ყველა ქრისტიანი ალბათ ითხოვს რომ მოერთო არ გამიყვანო ისე რომ ამ ქვეყნიდან უზიარებელი არ გავიდა. აი ცხონებული მამა ნეოფიტე გარდაიცვალა, ანანურის ტაძარში მსახურობდა და საოცარი ადამიანი წლები გამოსახურდა ანანურის ტაძარში და ძალიან მძიმედ იყო ბოლო თვეები, ანუ სიმსივნე ჰქონდა თავში და ყველა დღე ითხოვდა რომ ეს ისე ზიარებინათ. და ბოლოსაც კი გონებას უკარგავდა ითხოვდა კი ხვეწებით ყველას რომ აი ბოლო წამებშიც კი მაზიარონო რა, ანუ უზიარებელი არ გავიდა, ანუ ხო ყოველდღე ზიარებოდა და მაინც იმდენად აი გამჯდარი ჰქონდა ეს და განსაკუთრებულად ევედრებოდა წმინდა ბარბარესო ის მას დახმარებოდა ამ ზიარებით და აი ზიარებაში და მეც ხშირად ხოლმე ვეუბნები ხოლმე ყველას რომ აი როცა მოდიან და მეუბნები რომ ადამიანი ძალიან მძიმედ არის და ზოგ შემთხვევაში მაგალითად ადამიანს ვერ ვაზიარებთ ხოლმე რომ გონება დაკარგული აქვს და ვეუბნები ოჯახის წევრებსაც რომ აი ხოწევით წმინდა ბარბარეს თხოვე რომ გონზე მოვიდეს რომ მისი ზიარება შევწყვეს. მეც პირადად თუცა ვიგებ ხოლმე ეს დავანტყობის შესახებ და მივყავარ პირველ რასაც ვიწყებ ხოლმე წმინდა ბარბარეს ევედრები, როცა მივდივარ სამონტყუში ადამიანს საზიარებად ბარბარეს თელი გულით ხო ხოლმე რომ წმინდა ბარბარე დამეხმარე რომ ეს ადამიანი ვაზიარო, რომ უზიარებელი ადამიანი ამ ქვეყნიდან არ გავიდეს. ამიტომ ძალიან დიდი შემწეა წმინდა ბარბარე როგორც ბავშვების ისე ზიარებასთან დაკავშირებით. დიახ, აი მამაშალო დღეს გათენდა ბარბარობა აღნიშნეთ რომ თქვით რომ აი ყველა მითის ნებისმიერს არ უნდა კითხო ბარბარობა ეცით გეწყვიან როდის არის ბარბარობა. გეწყვიან რომ ლობიანი დილიდან არის ფოსფოსი, ახლა დარწმუნებულო დღეს ესე იგი საცხობებში ისეთი ფული შევა და ლობი იხარშება, ამოდაც მე ისაუბროთ. მაგრამ როგორ უნდა აღნიშნოთ ჩვენ ბარბარობა, რომ წმინდა ბარბარესთვის მაცხოვრებს ეს იყო სათნო. უბრალოდ ლობიანის ჭამბი და ულოცავ კარგია რაჯობია მიულოცავ ბარბარეს ერთმანეთს, მაგრამ საერთოდ დღესასწაულებს წმინდანის აღნიშვნა, რომ ეს აღნიშვნა იყოს სწორი, რომ ჩვენაც ამით რაღაცა სათნო ვიყოთ, მათ როგორ უნდა აღნიშნებოდეს სწორად. რას ნიშნავს საერთოდ აღნიშნა და პატივისცემა წმინდანისადმი გამოხატულება, როგორ უნდა დავაფიქსიროთ? ნებისმიერი წმინდანის მიმართ პატივისცემა უნდა გამოხატოთ ჩვენი ცხოვრების წესით. პირველ რიგში, როცა ყველა დღე არის რომელიღაცა წმინდანის სენების დღე, ხოლმე საბაობა, ზეგნიკოლოზობა, ეს კვირა განსაკუთრებულად მიყვარს. დეკემბრის ეს კვირა არის განსაკუთრებული კვირა არის, რაღაცა კვირეულია, გადაბმოთ ამ სამი უდიდესი წმინდანის ხსენების დღეა. გადაბმოთ, აი ჩვენც უსაყვარლესი სამი დიდი წმინდანის ხსენების დღეა და რაღაცა იმდენად ის და მე ყველა ქადაგებაში ვეუბნები ხოლმე ესეთ რამეს მრევლს ხოლმე რომ როცა რომელიმე წმინდანის სენების დღე არის, აი მაგალითად შენატარე წმინდა გიორგის სახელს, ხო რა უნდა გააკეთო? უნდა მიბაძო მას. პირველ რიგში უნდა შეისწავლო შენი წმინდანის სახელს შენატარე, მის ცხოვრება უნდა შეისწავლო კარგად და მარტო ინფორმაციულად კი არ უნდა შეისწავლო მის ცხოვრება. მისი ცხოვრების მიმბაძველი უნდა გახდე. აი ჩვენ ბავშვობაში რო ვიყავით, ხო? ყველას ყავდა ჩვენი მისაბაძი მაგალითი. ვისაც ჩვენ ცხოვრებით ბაძავდით, ვისაც უყურებთ, მაგრამ ჩვენ დროს სამწუხაროდ ეს ეკლესიურები არ ვიყავით და ბრუსლი იყო და ვიღაცა იყო და რაღაცა იმას ბაძავდით და იმისნაირად იცმევდიან რაღაც მსახიობს რო ნახავდი იმ თვას ისე, ხო, ან მომღერალს ან რაღაცა ყველაფრით ემსგავსებოდი. გარეგნობასაც კი ვცდილობდი რომ ისეთივე ტასაცმელი გეყიდა და ისეთივე ტასში შეგიდა რაც მას ეცვა, რაღაცა ეს მიმბაძველობა ეს იყო და მიმბაძველობა არის ძალიან კარგი, როცა სწორადაა გაგებული და პირიქით ქრისტიანმა რა უნდა გააკეთოს? ახლა შეხარ ქრისტიანი, ვის მიმბაძველობა? პირველ რიგში ქრისტეს. ბარბარემ რა გააკეთა? ბარბარემ მიბაძა ქრისტეს. წმინდა გიორგი რა ქნა მიბაძა ქრისტეს. საბა გამწვევა რა ქნა მიბაძა ქრისტეს. წმინდა ნიკოლოზმა რა ქნა მიბაძა ქრისტეს. პავლე მოციქულის ვიტყვი მობაძავ ჩემდა. მიბაძა მე ქრისტესა, ხო და ძირითადი რა არის? აი შენ რო ქრისტიანი ხარ, იღვიძებ, ხო რა უნდა გააკეთო? მე უნდა დავიწყო გააზრება იმისა, რომ მე როცა გავალ ამ ქვეყნიდან ბარბარესთან მოხდები.
მე თუ ისე არ ვიცხოვ როგორც ბარბარე მიცხოვრა, მე ხო მასთან თანაზიარება არ მექნება. მე ხო მასთან ერთად თანამკვიდრობა არ მექნება სამოთხეში. მე თუ აქ ამ ქვეყნიური ცხოვრებით ვიცხოვრე, ამ რუშობით, გართობით, სულ და ამ ქვეყნური ჩაფულობით, ხო? მე ხო მასთან ვერანაირად აი არანაირი წილი არ მექნება მასთან. ანუ მასთან ვერ მოხვდები და ლობიანი ჭამაზე ქერხს დაიპილო, ლობიანი ჭამა გუშინ ახლა ონიაშზე ყოფოდნენ, რიგები იყო 3-4 საათიანი რიგები იყო შეკვეთები და ეს გლოვოდა ისინი დაარბოდნენ ამ ლობიანები და აქ ჰქონდათ ყველგან ეს ლობიანები. ანუ აი რა მომენტი ეს აი ადამიანს გააზრებულიც კი არ აქვს ეს ერთხელ მახსოვს ერთ-ერთი ჩემი ახლობელი მეუბნებოდა თვითონ ეკლესიაში არ დადის არ ეზიარება ახსარებას არ აბარებს ეკლესიას არ ცხოვრობს და დღესო ლობიანი ჭამეო სახში მივედი მას არა მეთქი არ მიჭამია მეთქი როგორო დღესო ლობიანი როგორ აჭამე ბარბარობა არის ლობიანი ასიარები არ ახარ ახსარება ცხოვრებაში არ გითხოვს და მისთვის ლობიანია ბარბარობა ანუ აი ლობიანი ხო გამოაცხო ხამი ხო გაათენა და ლობიანი ხო აი ნახე როგორ ლობიანი გააკეთა როგორ გამოაცხოს ლობიანი და აი ეს როგორ ეს არის აი დამდაბლება ამ საოცარ დღესასწაულის აი ლობიანზე რო გადავა დღესასწაული და ამ ყველაფერზე რო გადავა ნებისმიერი რამე არ აქვს მნიშვნელობა იგი ვერსება აღდგომა ფათაშორის აუცილებლად კვერცხი პასქა ისე რო წერვაზე არ მივლი ხო და ხამი შეიძლება უნდა მივიდეს ზუსტად 12 საათზე ლიტონებაზე უნდა მივიდეს და მე რეკით უნდა იქეიფოს ახლა აი მრევლს ვესაუბრებოდი ახლა რამოდენიმე დღის წინ მომიწე საუბარი და აი დღეს ახლა ჩვენ ვიყოფით შობის მარხვაში ხო ყველანი ვიყოფით შობის მარხვაში რა არის შობის მარხვაში მნიშვნელოვანი ხო წარმოიდგინე ჩვენი სხეული აი მაცხოვარი სად დაიბადა მაცხოვარი დაიბადა ბაგაში რა უნდა გააკეთოს ქრისტიანმა რაზე უნდა ფიქრობდეს ქრისტიანი თუნდაც დღევანდელ დღეს ბარბარობასაც მოდი აი 7 იანვარს დადგება დღე, როდესაც ქრისტე დაიბადება, იქნება შობის საოცარი ღამე, საოცარი ულამაზესი ღამე გველოდება ყველა შობის საოცარი ღამე. რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის, რომ ღამე შენ ბედნიერი და გახარებული შეხვდე. პირველ რიგში, შენი სხეული, ეს სხეული, რომელსაც მე ზიარება უნდა მიიღოს, ეს სხეული უნდა გადააქციო ბაგად. ბაგა რა იყო? ბაგა სადაც ქრისტე დაიბადა. ბაგა როგორ იყო? ბაგა იყო უბრალო, არავის არ ჭირდებოდა და იჭირდებოდა ქრისტეს და ღმერთს. ანუ ამ თუ შენი სხეული უბრალო არ გახდა, თუ შენი სხეულიდან არ მოიშორე ეს ყველაფერი, ეს მამედიდური რაღაცეები, ხო? ვერასოდეს ქრისტე შენში ვერ დაიბადება. თუ ბაგად არ აქცია შენი სხეული, თუ ეს ამპარტავნება, ეს ზედმეტი რაღაცეები შენგან არ გაუში, ხო? შენ ქრისტე ვერ დაიბადება შენ სხეულში. და შენ უნდა ფიქრობ იმაზე, რომ შენი სხეული ღვთის ბაგად აქციო, გაასუფთავო, გაწმინდო, დაალაგო და მე ამ სხეულში მე შენში ქრისტე შემოვიდეს. და ქრისტიანი რომელიც ამ აზროვნებით აზროვნებს, ქრისტიანი რომელიც ესეთი ფიქრებით ფიქრობს ღვთის წინაშე და ღმერთის წინაშე, ხო? აი წარმოიდგინე ახლა მისთვის რა იქნება შობა? მისთვის იქნება შობა საოცარი დღესასწაული. რომ მოემზადება ადამიანი ამ საოცარი დღის მისაღებად, ამ საოცარი ზიარების მისაღებად და ყველა წირვას არ მნიშვნელოვანი და ყველა ზიარება მნიშვნელოვანია, მაგრამ მაინც დღესასწაულებს განსაკუთრებული მადლი ქონდა. ახლა ხო აი ვერ შევადარებ ჩვეულებრივ კვირას, მაინც აღდგომის კვირას. კი, ყველა კვირა აღდგომა, აღდგომის ტოლფასია, მაგრამ ეს მაინც სხვა არის, სხვა სიხაოთან ასოცირდება. შობა არის რაღაცა სხვა დღე, იმიტომ რომ ყველას მოლოდინი გოს ქრისტეს დაბადებისა და ქრისტე იბადება შენთვის მონის ხატში, შენთვის იბადება, რომ შენს გამოიბადება ქრისტე და შენ წარმოიდგინე, შენ თუ ესი არ ცხოვრობ. ამ ცხოვრების წესს აი რამდენს უთქვას, მამოიცი და მე შობის მარხვას ვერ შევინახავ. რატო? კითხავს, ახალი წლები არის შობამდე რაღაცა იქ საცივი რაღაცა ისა და ამიტომ აი ვერ ვიცავ მარხვას. აი ადამიანი წარმოიდგინე, ამ ხელა რამეს ცulis ქრისტესთან შესახვედრად. ადამიანი ქრისტეს უნდა შეხვდე, აი ადამიანი რო გიყვარს, აი შეყვარებული რო ხარ, იმ შეყვარებულის გამო ხო ყველაფერს გააკეთებ. ესე იგი შენ უნდა მიხვდე იმას, რომ შენ ქრისტე არ გიყვარს. ადამიანი რომელიც არ მარხულობს, ადამიანი რომელიც არ ემზადება ამ ზიარებისათვის, შენ ქრისტეზე შეყვარებული არ ხარ. აი შენ რო ქრისტე თელი არსებით გიყვარდეს, ვერ შეცოდავ, ვერ გააკეთებ ამ სხეულს, ვერ შეგუწავ, ამ სხეულს შეურაცხყოფას ვერ მიაყენებ, ვერაფერ, რომ შენ თელი არსებით გიყვარს ქრისტე. და ყველაფრით ემზადებ იმისთვის, რომ შენთვის ეს დღესასწაული იყოს სხვა, ქრისტე შენ სხეულში დაიბადოს. შენ გულში დაიბადოს ქრისტე და აი მე უსურვებდი ჩვენ მრევლს, ჩვენს ერს თავიდან ბოლომდე, რომ აი ეს ყველაფერი გავგვიაზრებინოს. დიდი მადლობა მამაშაო, საინტერესო საუბრისთვის. კიდევ ერთხელ ბარბარობას გილოცავ, შეგახსენეთ წმინდა ბარბარეს სცენების დღეა და ამასთან დაკავშირებით გვესაუბრებოდა ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის წინამძღვარი ეგანოზი შალვა კეკელია 9 საათიანი ლოცვა მოვისმინოთ და მომდევნო სტუმრობით დაგიბრუნდებით და გველოდებით. Gigalopce
ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვით არცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოება ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოება ჩემი მე უწყი და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესერა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესერა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხოვრო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე, მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აქთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმაგლებულო მარიამ უფალი შენთანა. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა. რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. Smido
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და გადაცემაში შემოგვიერთდა კლავჭიდის ჩემპიონი, გამარჯვებული მსოფლიოს უშესანიშნავესი სპორტსმენი ლევან საგინაშვილი, ყველაზე ძლიერი. მოგესალმებით. ბარბარობას გილოცავთ ლევან და მადლობა რომ მოხდები სასაუბროს. ბარბარობასაც გილოცავ, გამარჯვებასაც გილოცავ, ჩემპიონობასაც მაქვს ბედნიერება რომ პირადად გილოცავ ამას. პირველ რიგში სანამ გადავიდოდეთ თვითონ ამ ჩემპიონატზე და რაღაც მაინტერესებს პირველი ნაბიჯები კლავჭიდში და სპორტში, რატომ დაინტერესდი, როდის, როგორ და ერთ-ერთი მე რაც ვიცი და მისგან შევიტყე ლევანის ძმისგან, დაგიკვირდება და ლევანი ჩვეულებრივი გამხდარი ბიჭი ყოფილა როდესღაც. კი, თან ნუ ვარჯიში ძალიან დიდ დასახში დავიწყე, 20 წლის ამ დავიწყე ვარჯიში, მანამდე არანაირად ამ ძალისმიერ სპორტზე არ ვარჯიშობდი. სრულად შემთხვევით ერთ-ერთ ფიტნეს დარბაზში დავიწყე ვარჯიში უბრალოდ და იქ გავიცანი ლადო ხუციშვილი, ესეთი ადამიანი, რომელიც მომავალში ჩემი მწვრთნელი გახდა. მან დამარწმუნა, რომ კაი მონაცემები მქონდა ესეთი სპორტისთვის, რაც კლავჭიდისთვის, რომელიც დიდად ვერ ყვეოდი და არც ვიცოდი თუ არსებობდა ესეთი სპორტი საერთოდ. და ამ დღის შემდეგ დაახლოებით 1 წელიწადში დავიწყე ვარჯიში და ლევან, აი რა არის საჭირო? შენ აღნიშნე ახლა რომ დამარწმუნდა რომ მქონდა მონაცემები კლავჭიდისთვის, მეც არ ვინტერესდებოდი, ხემ თუ შენი გაბარიტებიდან გამომდინარე შესაძლოა სხვა სპორტში კი არა ნებისმიერ ძალისმიერ სპორტში ესე იგი გამოგადგებოდა. რა არის განსაკუთრებით მხოლოდ ძალა, გაბარიტები საჭიროა თუ რა ჭირდება იმას რომ წარმატებულიყო კლავჭიდში? აი ეს მონაცემები რა გულისხმობ? მაჯა ვიცი ერთი რომ ძლიერი მაჯა ესე გამო. ხო, მონაცემებში გულისხმობ აი ტევანის სიდიდეს, ხელის და მაჯის. დანარჩენი ხა ძალაც უნდა კონდეს, ხო? ხო, არც ძალით არ გამოურჩეოდი, მაშინ გავხდარი ვიყავი და სიმაღლით ვიყავი ცოტა მაღალი. ნუ ეს უკვე დროის და შრომის შედეგი არის. კი ბატონო, ლევან, ბოლო გამარჯვებით დავიწყოთ, უმნიშვნელოვანესი გამარჯვება მოიპოვე, რუს მეტოქე დაამარცხებდა, ფაქტობრივად ისეთ საქართველოსთვის რაღაცა პირველია, როცა შენ ამ ხალხოსი ტიტულოვანი სპორტსმენი ხარ, ამ პრესტიჟული ჯილდოსი და ესე თქვა შეჯიბრის, მოდი გვითხარი რა იყო, რაც მოიპოვე ბოლოს, ვინ დაამარცხებდა, თავად ის ვისთანაც მოგწიათ ეს თქვა ბრძოლა, რამდენი ტიტულოვანი სპორტსმენია. ნუ ეს პროფესიონალური კლავჭიდის შეჯიბრი არის, მე ანუ ვიღებდი მონაწილეობას ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატზე, თუმცა უკვე წელს გადავწყვიტე, რომ აღარ გამოსულიყავი ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატზე, მიიღო მონაწილეობა ამ კომერციულ შეჯიბრზე, რომელიც დღესდღეობით მსოფლიოში ყველაზე მაღალი დონის შეჯიბრად ითვლება კლავჭიდში. ეს შეჯიბრი პირველად ჩატარდა და ძალიან სერიოზული მოწინააღმდეგეები მყავდა მთელი მსოფლიოდან 800 საუკეთესო სპორტსმენის შეკრიბეს მსოფლიოში და მათ შორის იყო ეს მთელი წლის განმავლობაში მიმდინარეობდა ეს შეჯიბრი. ფინალამდე ისე მივედი, რომ ორივე მეტოქე 6 თვალები დავამარცხე. ვიტალი ლალეტინმაც ეგრე გაიარა ეს გზა, ყველას 6 თვალი მოუგო და რაღაც ესეთი ფინალი იყო, ძალიან დიდი მოლოდინი ჰქონდა მთელ მსოფლიოში. რუსებიდან გუშებად კი რომლე რა თქმა უნდა თავის სპორტს წელი არ მითიყო ჩამოსული ეს რაღაც სპორტსმენები და მასაჟისტები და გულშემატკივრები. ნუ ჩამოსული იყო ასევე ძალიან დიდი სპორტსმენი დენის ციპლენკოვი, რომელიც ისიც ნუ ეხმარებოდა მომზადებაშიც და თვითონ შეჯიბრზეც და ნუ ისე მოხდა რომ 6 თვალი გავიმარჯვე მე. გაგინადგურებია მეტოქე. ლევან, თუ ყავს ვინმე ისეთი სპორტსმენი ვისთანაც აი ისურვებდი, მასთან ერთად რომ მოგიწიოს მეტოქეობა, ან მასთან მისი დამარცხება არის ესეთი ვინმე? კი, ეს დენის ციპლენკოვი რო ახსენე, მაგასთან მინდა ძალიან ხელზე შეჯიბრი. უნდა გამოსულიყო ამ შეჯიბრზე. ეხა ვისაც შევხვდი ფინალში, მის მაგივრად ჩასვეს, ანუ ამ შეჯიბრზე, იმიტომ რომ თვითონ ჯანმრთელობას და პრობლემები შეექმნა და ვეღარ გააგრძელა, ასე ვთქვათ, მომზადება. მთელი მსოფლიო ჩვენს შეხვედრას ელოდებოდა, თუმცა გადაიდო ასე ვთქვათ. წინ არის ყველაფერი, ახალგაზრდა და ხართ. ლევან, რას ნიშნავს შენთვის ეს გამარჯვება? რა მოგცა ამან? ნუ როგორც სპორტულ კარიერაში ძალიან დიდი ნაბიჯი გადავდგი, რაღაც ახალ ეტაპზე გადავედი. ნუ სოფლიოში მაინც პირველ ნომრად ვითვლებოდი ამ რეიტინგით, მაგრამ ნუ ამით უფრო ასე ვთქვათ გავიმყარე ეს პოზიცია და აქამდე თუ კიდე რაღაცას
იძახდა საწინააღმდეგოს, ხო, ეხა უკვე ყველა ყველა მაგიარა ერთ ყველა მაგიარა. თუ აპირებ შემდგომში ახლა თქვი რომ შენ ევროპა მსოფლიოზე არ მიიღო მონაწილეობა ესერჩი, იმიტომ ძალიან პრესტიჟულია. თუ აპირებ ასე ევროპა მსოფლიო უკვე აი ოფიციალურად თქო პროფესიულ ამ დარგში პროფესიულად რომ მიიღო მონაწილეობა და იბრძოლა გამარჯვებისთვის თავისთავად. ნუ ევროპა 6 ჯერ მაქვს მოგებული და მსოფლიო 7 ჯერ და მე რამდენჯერ მოიგოვა. ხო, ანუ არ თვლი ხა დიდ განსხვავებად ხა მსოფლიო ჩემპიონატს 10 ჯერ მოგებ 7 ჯერ მოგებული გაგარო. ხარ მსოფლიო ჩემპიონი. ანუ ეს უფრო მაღალ დონეზე ვარ ხა და ვფიქრობ რომ ანუ უკან დაბრუნება. ხო, ანუ ერთდროულად საფეხურზე ჩამოსვლა გამოდის. კი. ნუ ჯერჯერობით ვფიქრობ რომ დიდი ხანი ან შეიძლება საერთოდ აღარ დაუყო. საქართველოს პრესტიჟულია სპორტის ეს მიმართულება. მე დარწმუნებული რომ ახლა შენ მასეთმა აღიარებამ, მსოფლიო აღიარებამ, წინ წაწე გარკვეულწილად ბევრი დაინტერესება და რაღაცა ბევრი შეიძლება мотиваცია მიეცი, მაგრამ აი იყო ან ისეთი პოპულარული არის როგორც უნდა იყოს, რას ფიქრობ? ნუ 90-იან წლებში ძალიან პოპულარული იყო, ძალიან განსაკუთრებით ფილმი იყო ეს და ხალხს ადებინებდა. ყავდა ძალიან ძლიერი გუნდი, ძალიან მაგარი სპორტსმენები და თან ისეთი დრო იყო, რომ მხოლოდ ასე ვთქვათ, კლავჭიდი იმარჯვებდა მაშინ და შემდეგ ეს ჩავარდნა იყო დიდი ხნის განმავლობაში. და ნუ ხაგან ბოლო პერიოდში ნაკრებიც ძალიან წარმატებულია და ნუ რა თქმა უნდა ჩემი წარმატებაც არ მოქმედებს და პოპულარიზაცია უკვე ძალიან დიდია ამ სპორტში. ანუ ახალგაზრდა სპორტსმენები ძალიან ბევრი მოდიან ახლები. ვფიქრობ რომ ანუ ძალიან კარგია ეს ამ სპორტისთვის და მთლიანად ნუ რა არის საჭირო წარმატებისთვის? აი რას ურჩევ შესაძლოა ბევრი ახალგაზრდა ვინც შენ მოგბაძავს, ვინც ახლა იწყებს და უნდა წარმატება. რა არის აუცილებელი რომ გახდეს წარმატებული და მიაღწიოს ლევანისნაირ წარმატებას? ალბათ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში შრომა. და ნუ ბევრი მეკითხება ხოლმე, რომ აი მაგალითად რაღაც შეიძლება რომ მოვიგებ აი მეც რო ვივარჯიშო, ანუ რო გავხდებ სოფლიო ჩემპიონი, რას მომცემენ. ამაზე არ უნდა ვიფიქრო. ხო, მაგაზე არ უნდა ვიფიქრო. ანუ მე რო ვარჯიში დავიწყე, საერთოდ არანაირი პერსპექტივა არ არსებობდა, არც ფინანსური, ბიჭები თავის ფული დადიოდნენ შეჯიბზე, ანუ საერთოდ ესეთი მდგომარეობა იყო და ნუ რა თქმა უნდა, ენთუზიაზმი ფანატიკურად უნდა გიყვარდეს შენი საქმე და ყველაფრის მიუხედავად შედეგი მე მოდის. და შემდეგ რა თქმა უნდა, შრომა ყოველთვის ფასდება და კი ბატონო, შრომა ფასდებაც ხალხმა ძალიან შეგიყვარა და გაფასდა და რამდენიმე დღის წინ ნახა საზოგადოებრივ შესაძლო სოციალურ ქსელში რომ ის მოწმენდებობა მიგიწვია საპატრიარქოში, შენ იყავი ოჯახთან ერთად, ახლობლებთან ერთად, აი გაგვიზიარის ემოცია, რაც ჰქონდა საპატრიარქოში ყოფნისას. ნუ ძალიან დიდი სიურპრიზი იყო და ძალიან დიდი სიხარული, როცა ამერიკასთან მითხეს რომ მოწმენდეს უნდა და ჩემთან შეხვედრა ოჯახთან ერთად, რა ვიცი ძალიან გამიხარდა რა თქმა უნდა. ძალიან ემოციური შეხვედრა იყო, ხატი მაჭუქა, საათლები და რა ვიცი, ძალიან იქიდან რომ გამოვედი, მართლა რაღაცნაირად გონია, რომ ანუ ასე ვთქვათ, ცოტა შევიცვალე კიდევ ასე მქონე. ასევე ნუ ყოველი შეჯიბრის წინ, ანუ ასეთი დაპირება მივიღე, რომ ყოველი შეჯიბრის წინ მიმიღებს და დამლოცავს, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან კარგი ხო ეს მეც ვიცი რომ ასე ვთქვეს რომ ყოველთვის ესე იგი ლოცვა-კურთხევით წახვალ ხოლმე შეჯიბრებებზე ამ მერიდან და დიდი ბედნიერებაა და სიხარულია ნამდვილად. ლევან, რა არის უახლოესი ამოვი გეგმები? თუ ახლა ისვენებ, თუ რა პერიოდზე ხარ, თუ არ ჩერდები? ამჟამად ვისვენებ და ტელევიზიებში დავდიხარ. ახლა უკვე ესე იგი ვარჯიშთან საუბრით განაგრძობ ესე იგი ვარჯიშთა პოპულარიზაციას. ნუ სპორტის ხრივ იგივე შეჯიბრი ჩატარდება შემდეგ წელსაც და რა თქმა უნდა მივიღებ მონაწილეობას და უკვე ვეცდები რომ ჩემი ტიტული დავიცვა. პირველი ეტაპი ჩატარდება ისევ აპრილში, მეორე სექტემბერში და ფინალი ისევ ეს წელიწადში იქნება. სოციალურ ქსელში გავრცელდა ეს ყველა ნახა რომ აეროპორტში არ დახვდა არავინ. ხო. ელოდი ვინმე რო დაგხვდებოდა თუ რა ხდებოდა? ნუ ეს სექტემბერში როცა ჩამოვედი, მაშინ მართლა რაღაც სიტუაცია იყო, რომ მართლა არავინ არ დავხვდა, ნუ მხოლოდ მშობლები და მეგობრები და ცოტა ესეთი განაწყენებული ვიყავი, ასე ვთქვათ, თუმცა ეხლა ნუ
სხვა სიტუაცია იყო და ნამდვილად არ ვიცი რატო შესაძლოა მინდა რატო დაიწერა ეს, იმიტომ რომ მე არაფერი არ მეთქვია. ხო არა, შესაძლოა მაშინაც ხო არა რა თქმა უნდა ხალხის რეაქცია შეიძლება იყოს რომ მოიგო, მაგრამ მე მაინც შენ სხვა ვფიქრობ ამას რომ არ იყო დაუშვითად ცნობილი რომ შენ იყავი წასული. შეიძლება ნაკლები ინფორმაცია იყო და ამიტომაც ალბათ მოხდა ხო და როცა სოფლიო და ოლიმპიადაზე მიდიან ვიცით და ხვდებიან და შეიძლება ესეც იყო ალბათ ხო? შეიძლება, თუმცა ჩემი მეგობარი არის, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი გვერდი აქვს, მკლავჭიდის სადაც იწერება ეს. კი და მან მითხრა რომ ყველა ტელევიზიას დაუკავშირდა ასე ვთქვათ, მაგრამ ვერავის ვერ დავავალდებული რა თქმა უნდა. ის საათზე ხა აეროპორტში მოსვლას და ეგ არის. ნინო, გადავწიოთ. არა. დიდი მადლობა. ვერ გადაგიწევს მე ჩამოგეცნო. ოღონდ ხელახელი. დიდი მადლობა ლევონ, წარმატებები და ჩვენს ყოველთვის ესე იგი ვართ გულშემატკივრები და სიხარულით გელოდები ჩვენთან როცა გექნება სერვერი მეტრო და მოხვიდეთ და მოგილოცოთ წარმატებებიან სამოვალ იმზე ვისაუბროთ ხოლმე. სოფლიო ევროპის ჩემპიონი ამ სპორტში ყოველი ტიტულოვანი ადამიანი, ყოველი ძლიერი კლავჭიდისტი ლევონ საგინაშვილი გახდა ჩვენი სტუმარი. სულ რამდენიმე წუთში უკვე მომდევნო სტუმრები დაგიბრუნდები და გვეუბნებით. მიედინება ცხოვრება ნაკადულივით ჩქარა. ჩვენ კი ბუნება გვანიჭებს ამ ცხოვრებისთვის ძალას, რომ გვიხაროდეს ბავშვივით, ვიყოთ ჯანმრთელად, ლაღად. გვქონდეს ოჯახში სითბო და სიყვარული მარად. მაიონეზის ლობოდა, ცოცხალი საკვები.
ჩვენი გადაცემა მომდევნო სტუმრების შემოგვიერთდნენ, გეტყვით რომ კონსერვატორიაში გაიმართება კომპოზიტორი კახაცაბაძის შემოქმედებით საღამო. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრები არიან თავად კომპოზიტორი ბატონი კახაცაბაძე და პიანისტ თათალიჩელი დილომშვიდობისა. მოგესალმებით ბარბაროდეს დილოცავთ. მადლობა რომ ჩვენი სტუმრები ხართ. საიუბილეო წლის ფარგლებში იმართება თქვენი ისე ვთქვათ შემოქმედებითი საღამოები, 60 წლის საიუბილეო წელი გილოცავთ ამასაც. ქუთაისში გაიმართა როგორც ვიცი და ამჯერად კონსერვატორიაში თბილისში ვიყავი მაშინ მოწვეული მახსოვს დიდი მადლობა. თბილისელ და შესაძლოა არა მარტო თბილისელ მაყურებელს პუბლიკას მოსმენდებს კონსერვატორია თქვენი შემოქმედებითი საღამოთი. ამჯერად რას წარუდგენთ მაყურებელს სვენელს კონსერვატორიაში? ისეთ რა საიუბილეო კარგია ხოლმე რომ სხვადასხვა კონცერტებში იღებ მონაწილეობას შერეულ კონცერტებში. საიუბილეო რაღაცა ესეთი დიდი პასუხისმგებლობაა და განსაკუთრებით რაღაცა თარიღთან დაკავშირებით რომ ალბათ აბარებ ანგარის ჩემს მენელს, ჩემს კოლეგებს, ჩემს საახლობლოს და რა იქნება, როგორ იქნება. მე უბრალოდ მინდა მადლობა უთხრა ყველა იმ შემსრულებელს. ვამბობდი კიდევ სტატასთან რომ ჩამოვთვალო მეთქი და მე ჯერ ესეთი მინდა მადლობით დავიწყო განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის სამინისტრო და კომპოზიტორთა კავშირის მხარდაჭერით კეთდება ეს ყველაფერი და მე მართლაც ჩამოვთვლი რა, იმიტომ რომ ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩვენს შემსრულებლებს, პატარა შემსრულებლებით ვიწყებთ საბავშვო მუსიკით. ნიჭერთა აწლედის მოსწავლეები არიან ქალბატონი დარეჯან ცინცაძის და ესმა კირიას მოწაფეები. მე ესეთი მომღერლები, როგორც თემურ გუგუშვილი, ელდარ გეწაძე, ბესიკ კაბიტაშვილი, მარიამ როინიშვილი, ელენე ჭანჯალია, ნათია სტეფანიშვილი, თინათინ მამულაშვილი. მე იქნება კომპოზიტორთა კავშირის ტრიო. კეთი თავშავაძის, ია ბახტაძის და მაია ჭინჭველაშვილის შემადგენლობით. რაღაც სიურპრიზს მიმზადებს კომპოზიტორთა კავშირის თავმჯდომარე გიორგი შავერზაშვილი. იდეაში ვიცი რაც არის რომ ჩემს სიმღერებზე აკეთებს რა ფანტაზიას და გოგა ესეთი იმპროვიზატორი და მუსიკოსია რომ ალბათ ესეთი ერთ-ერთი საუკეთესო ნომერი იქნება არ ვიცი რა როგორი მაგრამ საუკეთესო. სპეციალურად ჩამოვიდა გერმანიიდან ჩვენი ცნობილი მუსიკოსი არაჩვეულებრივი პიროვნება და დიდი მუსიკოსი ნამდვილად გია ქოგულაშვილი რომელიც პრემიერა იქნება ჰობოის კონცერტის. გვირგვინი იქნება ჩვენი კონცერტის თათალიჩელი საფორტეპიანო კონცერტით. მონაწილეობას მიიღებს საქართველოს სიმფონიეტა ორკესტრი და ჩვენი უმჯერესი დირიჟორი რევანს ჯავახიშვილი. იბედონო შესანიშნავი საღამოელოდება მსმენელს და მაყურებელს. რას ნიშნავს საერთოდ აი თქვენთვის როგორც შემოქმედისთვის გავსი საღამოები თქვენ თავში აღნიშნეთ რომ განსაკუთრებულ პასუხისმგებლობა ალბათ, მაგრამ აი მუსიკოსისთვის შემოქმედების რა ემოცია ეს და რას ელოდებით თქვენ ამ საღამოდან და საზოგადოებრივ გავსი საღამოები რას გაძლევთ? იცით რა მე სულ ვამბობ ხოლმე რომ მე ბედნიერი ვარ, როდესაც რაღაცაზე მუშაობ და ვწერ. მე ეს ყველაფერი რაღაცა უკვე მეორადი პროფესია, მენეჯერის თუ რაღაც პროდიუსერის და ასე შემდეგ პროფესია, რომლის მე არ მაქვს არც ნიჭი და არც განათლება მაგისი. მაგრამ თვითონ ეს ნუ გაინტერესებს ვინ როგორ აღიქვამს ამას. იმიტომ რომ შენ სხვა რაღაცას დებ, წარმოიდგინეთ პოეზია და მწერლობაც კი რაღაცას როდებს მწერალი და პოეტი, ხო? იქ ტექსტში, ლექსში თუ ნაწარმოებში კიდევ სტრიქონებს შორის იკითხება, ხო არის ესეთი გამოთქმა და წარმოიდგინეთ ხა მუსიკაში ხო სუნთლად ეს არის და ძალიან საინტერესოა ვინ როგორ აღიქვამს. იქ მე კრიტიკაც მაინტერესებს, ამბობ მე ხოლმე რომ აი კრიტიკა არ უყვართ. რომ ხა სიყვარულით გაჩნია რა კრიტიკას და რა გულით არის და თან ვინ გეუბნება, ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ყოველთვის ველოდები ხოლმე აი ამ გამოძახილს ამ ჩემს ამუშევრებს. კი ბატონო. ძალიან საინტერესოა ეს. ბატონო თათო, თქვენც მინდა გითხოთ, თქვენ ერთ-ერთი ბრძანდებით წარმომადგენელი, მაგრამ ვინც მიიღებს მონაწილეობას, თქვენ რას გეტყვით ამ საღამოზე ბატონ კახაზე და მე პირველ რიგში მინდა მიულოცო ბატონ კახას დიდი სიყვარულით ეს იუბილე და ვერ წარმოიდგენთ ქუთაისში მაისში რო ჩატარდა ეს კონცერტი, როგორი განწყობა იყო.
სადღესასწაულო სიყვარული ცავსე ძალიან ლამაზი და დარწმუნებული ვარ იგივე იქნება ხვალ. რაც შეეხება კონცერტს, რომელსაც მე უკრავ, ქართულ მუსიკას ხშირად ვასრულებ და შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის ჩემთვის ერთ-ერთი გამორჩეულად საყვარელი ნაწარმოები, იმიტომ რომ ისმინება და იკვრება ერთ ამოსუნთქვაზე და არის საოცრად ისეთი მუხტის მატარებელი ნაწარმოები, ემოციური და მე მგონი ძალიან ქუთაისში ძალიან კარგად მიიღეს და ბატონმა კახამ ახსენა, მაგრამ არ შემიძლია კიდევ ერთხელ საგანგებოდ არ ვახსენო ჩვენი საყვარელი ორკესტრი საქართველოს სიმფონიეტა და არაჩვეულებრივი დირიჟორი რეზო ჭავახიშვილი და ძალიან დიდი წარმატებები, მე ძალიან ველოდები ხვალინდელ დღეს. ძალიან კარგია. ბატონ კახა, შესაძლოა ახლა რასაც კითხავთ კითხვაშივე დევს პასუხი, მაგრამ მაინც გამოვისმინოთ, შემოქმედის მნიშვნელოვანია. მაყურებლის სვენელის ემოცია, უშუალოდ კონცერტის დროს, შემდგომ გამოხმაურება, რას თქვენ ბრძანეთ. მოქმედებს თუ არა შემოქმედზე, ამ შემთხვევაში თქვენზე, რომ დაუშვათ, აი, ან გაითვალისწინოთ, ან იცოდეთ, ან იგრძნოთ პულსაცია მაჯისცემა, რა მოწმთ, რა უნდა. რა თქმა უნდა, ნამდვილად მოქმედებს. მოქმედებს ახლა კიდევ ვიმეორებ, გააჩნია ვინ რა და როგორ. ხანდახან ისეთი ადამიანი გაგაკრიტიკებს, რომ გიხარია, რომ გაგაკრიტიკებს. მადლობა რომ არ ესმის. მადლობა, როგორ არა. და მე იცით რა მას აქვს შემსრულებლებთან, უშუალოდ მუსიკოსებთან, როდესაც ხარ და როდესაც იმადგან იგებ, ახლა კომპოზიტორებმა ვთქვა, ვიცით ფორტეპიანოს შესაძლებლობები ვიოლინოსი, ფლეიტის, ვოკალის, მაგრამ როდესაც უშუალოდ ეხები ამას, ნუ ძალიან დიდი სკოლა. თეორიული განათლება სხვა არის, მაგრამ როდესაც ისეთ, ვთქვათ, თათარი და ასეთ პიანისტთან გაკურთიერთობა, ისეთ მომღერლებთან, როგორც არის, ვთქვათ, თემურ გუგუშვილი, ელდარ გეწაძე, მაგრამ იღებ რაღაცა ისეთ რაღაცებს, რაც ციგნში შეიძლება ვერ ამოიკითხო, ხო, ასე რომ ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. და რა თქმა უნდა, სამომავლოდ ყველაფერს ამას ითვალისწინებ და მე ასეთ დროს რაღაცა ესეთი სტიმულიც ჩდება ახალი ნაწარმოებების. აი მაგალითად გია ქობულაშვილს მე დაუწერე ეპიტაფია ბრუნერს მიუძღვენით. ედუარდ ბრუნერი იყო ასეთი არაჩვეულებრივი მუსიკოსი, რომელმაც თელავში დაუკრა ჩემი კლარნეტის კონცერტი და მე როცა გარდაიცვალა, მე ეპიტაფია მიუძღვენით მე და გია. და როდესაც დასრულდა ეს ყველაფერი დავამთავრეთ, მე გაგვიჩნდა სურვილი ახალი კონცერტის უკვე თანამშრომლობის, ასე რომ ნამდვილად მოქმედებს და გია სპეციალურად ჩამოვიდა გერმანიიდან და როგორ არ მოქმედებს. დიახ, ყოველი ხელოვანისთვის კონცერტი მით უმეტეს როცა საიუბილეო საღამო ემოციებით სავსეა და თქვენ როგორ რამდენ ხანს მიყვებათ ხოლმე ეს ემოცია, რას გრძნობთ, რას განიცდით კონცერტიდან კონცერტამდე? პირველი ემოცია ის არის, რომ ცუდ პერიოდში ვირუსების და სიცივის პერიოდში ვოკალისტები მყავდნენ კარგად. პირველი ნამდვილად ეს არის ჩემი. რომ ყველაფერი ჩატარდეს ისე, რომ ყველა იყოს თავის ფორმაში. და მე რაც შეეხება მიყვება, იცით რა, მე ახლა კონკურსზე ვიყავი ჟიურიში და მე მითხრესო სიტყვით გამოდი და იქ რაღაცა თავისით თავად მე აღმომხდათ, როგორ შეიძლება ეს თქვა, რომ ეს ყველაფერი არის რაღაც ეტაპის დასასრული და ხვალიდან თუ არ დაიწყებ ფიქრს ახალზე, დამთავრებულია შემოქმედის ცხოვრება. თუ დაიწყე თქმობა იმითი, ან ფიქრი იმაზე თუ აი როგორ და რანაირად და რა კარგი იყო და რა გადასარევი, ალბათ თავდება მან შემოქმედის ცხოვრება. ეს არის სტიმული ახალი გზების და რაღაცა, ნუ გამარჯვებების, შეიძლება გამარჯვებების. სიახლეების. თქვენ ახსენეთ რაღაც კონკურსის ჟიურიში ვიყავით. თუ გაქვთ ბატონ ხარ შეხება ან პედაგოგიური ან ისე, თან საბავშვო მუსიკას ახსენეთ, აი ახსაზრდებთან, ახალგაზრდებთან, აი მთელი ცხოვრება მუშაობ ბავშვებთან და ნუ ეს საოცარი კატეგორია. სხვა სფეროა აბსოლუტურად და გაცილებით უფრო სერიოზული მიდგომაა საჭირო, ვიდრე აი დამერწმუნეთ, გაცილებით. წერ როგორც დიდებისთვის. იმიტომ რომ ახლა სხვანაირად ესმით და
დიდებისგან განსხვავებით, დიდმა შეიძლება ხათრით, თხოვნით დაუკრას, სიმღეროს ან რაღაცა გააკეთოს და პატარას ვერ ამღერებ, ვერ დააკვრევინებ, თუ არ უნდა და თუ არ მოწონს. და რაც შეეხება ჩემს შეხებას ბავშვებთან ურთიერთობა, მე წლების განმავლობაში, მე როგორც კონსერვატორია დავამთავრე, ვარ მოსწავლე ახალგაზრდობის მუსიკალური პედაგოგი, ეხლა ვარ საესტრადო მიმართულების ხელმძღვანელი და ვარ ნიჭიერთა 10 წლებში კომპოზიციის პედაგოგი, ასე რომ მაქვს. Absolut სულ გაქვს შეეხება. გავუდოთ თათა თქვენ მინდა კვლავ კითხოთ, ბატონი კახა საუბრობს, მაგრამ ყოველთვის რთულია ხოლმე ახლა შემოქმედი გალბურგის თავის თავზე იმაზე, რასაც ელოდება. თქვენ შემთხვევაში კი ხართ კონცერტის მონაწილე, მაგრამ მაინც თქვენ საერთოდ იღებთ საიუბილეო ღონისძიებაში მონაწილეობას, რას პირდებით მსმენელს და რა შეგიძლია თქვა ბატონ კახაზე, როგორც კომპოზიტორს. აი როგორც გითხარით, ეს ჩემი კონცერტი არის სრულიად განსაკუთრებული ჩემთვის და რაც მოვისმინე ქუთაისში, აი იქიდან გამომდინარე შემიძლია ვუთხრა ჩვენ მსმენელს, რომ ხვალ იქნება მართლა ერთ-ერთი დაუვიწყარი საღამო, იმიტომ რომ ბატონ კახას მუსიკა არის ძალიან კეთილშობილური, ძალიან დახვეწილი, ძალიან ქართული, ძალიან ემოციური და იქნება ეს ვოკალური თუ საფორტეპიანო თუ აი ხაზი მინდა გავუსვა ბავშვებზე ლაპარაკობდით ქუთაისში შესრულდა სახელი კი რა ქვია ბატონ კახა იმ კონცერტს ერთ შეასრულა ერთ-ერთმა არაჩვეულებრივი აი ვერ წარმოიდგენთ ის იმდენად ემოციური საბავშვო და ხვალ არის ნაწარმოებები ასე რომელიც არ მიმისმენია, მაგრამ ვიცი რომ იქნება ძალიან საინტერესო და მინდა რომ ყველა დავპატიშო. რადგან ალბათ თათამაც აღნიშნებ, კარგად რაღაც კაიგად მაიქნება, ხვალ თუ იქნება ახალი კომპოზიციები ან სიახლეები, რაც შესაძლოა აქამდე არ მოусმენია მსმენელს. ესე იგი ერთი იქნება საბავშვო ნაწარმოები, ფორტეპიანოსა და ორკესტრის უკრავს ანდრია ბოლქვაძე, ჩვენი ზვიად ბოლქვაძის ვაჟი. იქნება ვოკალური ნაწარმოებები, რომელთაც ელდარ გეცაძე და თემურ გუგუშვილი შეასრულებენ ეს პრემიერები და გითხარით გია ქობულაშვილი ჩამოდის გერმანიიდან, ასე რომ 4-5 პრემიერა გვექნება. და თუ შეგვიძლია ვილაპარაკოთ სამომავლო გეგმებზე. თქვენ რადგან აღნიშნეთ რომ ამის არ უნდა დათქვეთ და მე სულ უნდა მიხედო ახალ ამბებს, გასაგებია თავარი საზრუნავი ალბათ 19-დან, იმიტომ რომ დღეს ისე ვარ ხვალინდელი კონცერტი და ერთი დაისვენებ და ნიკოლოზობი და გავყო. ნიკოლოზობის მე მივხედავთ. არაფერი, ნუ რჩება ცხოვრება ესე ძველში დარჩება რა თქმა უნდა, ისე მუსიკა, ისე ბავშვები, ისე ჩემი ქვეყნის სიყვარული და კი ბატონო. თათა თქვენი სამომავლო გეგმების ვისარგებლოთ შემთხვევით რადგან ეთერში ხართ. დიახ, იანვარში დავუკრავ ბრამსის პირველ საფორტეპიანო კონცერტს კახიძის მუსიკალურ ცენტრში, შემდეგ იტალიაში მივდივარ ერთ-ერთ მნიშვნელოვან საერთაშორისო ფესტივალზე, სადაც სოლო კონცერტი მექნება, შემდეგ აზიის ქვეყნებში მაქვს ერთთვიანი ტური. შემდეგ ამერიკაში მაქვს საკონცერტო ტური და მე უკვე თბილისში ამირეჯიბის სახელობის ფესტივალი და კონკურსი, რომელსაც თქვენ ყოველთვის აშუქეთ და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ფასურად მთელი წელი გაწერილი გაჩვეულებრივი თათა აკეთებს ძალიან დიდი მამულიშვილური შევახსენოთ მაყურებელს იგი ხო საათი დრო როდესაც გაიმართება თქვენი და ხვალ 18 დეკემბერს 4 შაბათს 17 არა 7 საათს 19 საათს კონსერვატორიის მცირე დარბაზში. დასწრება თავისუფალი. ამიტომაც იყო შეხსენება მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა გიგლად შეგახსენებთ რომ ხვალ ბატონი კახა საბაძის შემოქმედებითი საღამო გაიმართება კონსერვატორიაში და ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრები თავად კომპოზიტორი კახა საბაძე და პიანისტი თათა ლიჩელიოდან და მცირე ვიდეო რგოლის შემდეგ უკვე მომდევნო სტუმრები დაგებულდებით დაგვრჩით. მიედინება ცხოვრება ნაკადულივით ჩქარა. ჩვენ კი ბუნება გვანიჭებს ამ ცხოვრებისთვის ძალას, რომ გვიხაროდეს ბავშვივით, ვიყოთ ჯანმრთელად, ლაღად. გვქონდეს ოჯახში სითბო და სიყვარული მარად. მაიონეზის ლობოდა, ცოცხალი საკვები.
ჩვენი გადაცემა გრძელდება თითქმის 20 წელია, რაც ევროკავშირის ქვეყნებში მიმდინარეობს ევროპის ნარკოტიკების პრევენციის პროგრამა, რომელიც საქართველოში დაინერგა და აღნიშნული პროგრამის ფარგლებში მოხდა პედაგოგების გადამზადება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმარი გახლავთ მანდატური სამსახურის ფსიქოსოციალური მომსახურების ცენტრის ფსიქოლოგი ელენე ბეკიანი. დილამშვიდობისა ელენე. გამარჯობა, მოგესალმებით. ბრძანებისათვის ადრე ყოფილ ხარ ჩვენთან, ვაგრძელებთ საუბარს, იმედია კიდე მოგიწევს ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა პროგრამა, რომელზეც საუბრობთ, 20 წელია რაც ხორციელდება. კონკრეტულად რას გულისხმობს ეს პროგრამა და ამ პროგრამის ფარგლებში ამ შემთხვევაში თქვენი სამსახური რა კუთხით არის ჩართული და რა იქნება ეს გადამზადების პროცესი, რას მოიცავს? პროექტი ეს ნივთიერებებზე დამოკიდებულება და მათ შორის აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულება სახორციელებს მანდატური სამსახური ფონდ გლობალური ინიციატივა ფსიქიატრიაში თბილისის ასე ეგრეთ წოდებულ ჯიბთან ერთად, რომელიც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დაკვეთით არის. ეხლა რაც შეეხება ჩვენ სამსახურს, ჩვენ ძალიან ესეთი ინტენსიური და ხანგრძლივი პროექტი გვაქვს, რომელიც მოიცავს ძალადობას, ბულინგს და მათ შორის ამ ნივთიერებებზე დამოკიდებულების პრევენციის პროექტს. ეს არის, როგორც აღნიშნა, ჯიბთან ერთად რო ხორციელდება EUDAP-ის პროგრამა და ეს არის მტკიცებულებაზე დაფუძნებული პროგრამა, რომელიც ეფუძნება სოციალური გავლენის მოდელს და შემუშავებულია ევროპის 7 წევრი ქვეყნის მონაწილეობით. ეს არის ბელგია, ავსტრია, შვედეთი, ესპანეთი და ასე შემდეგ. და ეს მოიცავს მოსწავლეებში იმ უნარების, სასიცოცხლო უნარების გამომუშავებას, ეს იქნება სოციალური, ემოციური თუ პიროვნული უნარები, რომელიც საჭირო არის აი ამ თქვათ ნარკოტიკებზე თუ სხვა საშუალებებზე დამოკიდებულებისგან, ანუ არასასურველი შემოთავაზების ასარიდებლად. თვითონ პროგრამა გულისხმობს აი რისკ ფაქტორების შემცირებას და დამცავი ფაქტორების გაძლიერებას ბავშვებში. აი ეს უნარები, როგორც არის თქვათ კომუნიკაცია, პრობლემის გადაჭრა, ემპათია, ემოციების მართვა, უარის თქმის, უნარის გამომუშავება, აი ამის სწავლება ხდება და შემდგომ რომ ბავშვებმა გამოიყენონ ეს ყოველდღიურ ცხოვრებაში. როდიდან დაინერგა EUDAP-ის პროგრამა საქართველოში და რა განხორციელდა მის ფარგლებში? EUDAP-ის პროგრამა დაინერგა 2012 წელს. ახლა მე კონკრეტულად ამაზე ვერ გაგცემთ პასუხს EUDAP-ის პროგრამაზე. ჩვენ რაც დავიწყეთ, ჩვენ უკვე დავიწყეთ მისი განხორციელება, გადავამზადეთ მასწავლებლები თბილისსა და რეგიონების მასშტაბით და უკვე ვიწყებთ მოსწავლეებთან შესვლას ამ პროგრამით. რამდენი სკოლაა ჩართული საინტერესოა და პედაგოგების გადამზადებაც მოხდა როგორც თავად აღნიშნეთ. თბილისში არის 3 საპილოტო სკოლა და ბათუმში არის 1 საპილოტო სკოლა ჩართული. და საინტერესოა რა ხდება, როდესაც მიდის გადამზადება იგივე პედაგოგების, აი რა ისწავლება, ანუ რას უხსნით, რას ასწავლეთ თუ შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ სწავლა ყოველთვის შეიძლება პედაგოგები ასწავლენ, მაგრამ ყველა სწავლობს, აი რას მოუწოდებთ, როგორ ხდება, რა არის კონკრეტული პროცედურა თუ გეგმა? მთლიანად გადიან ამ პროგრამას, რაც ბავშვებმა უნდა გაიარონ, თქვათ 1 სემესტრის განმავლობაში დამრიგებლებმა, რაც უნდა გადაამზადოს, მთლიანად აი ამ უნარების გათავისება ხდება მასწავლებლებისთვის, ზუსტად რომ მე მათ შეძლონ და ბავშვებს გადასცენ კი ეს უნარები, ანუ ჯერ პირველ რიგში თავის თავზე გამოსცადონ და შეიძინონ ეს უნარები. და როდიდან იგეგმება სკოლებში, რომ გახორციელდეს უკვე ეს? დავიწყეთ უკვე ბავშვებთან ურთიერთობაში. ბავშვებთან ახლა ადებები იწყება და შესაბამისად როგორც კი სწავლა დაიწყება, უკვე ვიწყებთ ბავშვებთან შესვლას. მასწავლებლის ნაწილი უკვე დასრულდა. თქვენი აზრით მზად არის? რა თქმა უნდა. პატარა ბავშვები მზად არიან ხო ამ ყველაფრისთვის? 11-14 წლის ასაკზე არის გათვლილი და ეს არის სწორედ ის ასაკი, როდესაც ხდება უკვე თქვათ ცდუნება. აი ვახსენე რომ სოციალური გავლენის მოდელს ეფუძნება, ეს გულისხმობს რომ აი სოციალური ზეწოლა ზუსტად აი ამ ასაკში იწყება და შესაბამისად მოსწავლეები რომ აღიჭურონ იმ უნარებით, რაც საჭიროა უკვე თავდასაცავად. ელენე, საინტერესოა ალბათ ვიცოდეთ, რამდენად გაამართლა ამ პროგრამას საზღვარგარეთ და რა შედეგები აქვს, რადგანაც ჩვენ რაღაც გადმოვიღეთ როგორ შეიძლება ითქვას. კი, სწორედ ეს არის, რომ დაახლოებით 15 ქვეყანაში განხორციელდა, ევროპის 15 ქვეყანაში განხორციელდა და შესაბამისად აი იმ კვლევის შედეგებზე დაფუძნებული არის, რა შედეგებიც მიიღეს ამ პროგრამის ფარგლებში. და რა შედეგებს ელოდებით თქვენ? მაინტერესებს. აი ჩვენი მანდატური სამსახურის აი ეს ხანგრძლივი პროექტი, რაც გვაქვს აი ამ 3 ნაწილს, რაც მოიცავს,
კიდე იყო თქვა კიბერადიქცია, დესტრუქციული ქცევა, რომელშიც უკვე გადამზადდნენ მასწავლებლები, მოიცავს სწორედ აი მკვლევით ნაწილს, რომელიც ტარდება დასაწყისში და მერე ბოლოში, რომელიც უკვე შედეგებს გაზომავს და ველოდებით ძალიან საინტერესო შედეგებს. რას ფიქრობთ, აი ეს რაც თქვენ თანერგი და ეს მიდგომა და საუბარი მოზარდებთან რაღაცნაირად ამ პრობლემის გადაჭრის პრევენცია მოხდება და საპირისპირო დაინტერესებს ჯანსაღი ცხოვრების წესი და არა ნარკოტიკი და არა რაღაც თამაში. ეს დელიკატური საკითხია ეს ნარკოტიკებზე საუბარი მით უმეტეს ამ კატეგორიის, ამ ასაკის კატეგორიის ბავშვებისთვის. კი, ესე კონკრეტულად ინფორმაციის მიწოდება, რომ ნარკოტიკი არის ცუდი, აი ამ პრაქტიკამ არ გაამართლა. შესაბამისად ხდება სწორედ ის უნარები, რაც ჩამოთვალე, კრიტიკული აზროვნება იქნება თუ შემოქმედებითი აზროვნება, პრობლემის გადაჭრა და სხვა უნარები, სწორედ აი ამ უნარების განვითარება, რომ მე ვისწავლო, გავუმკლავდი იმ არასასურველ თქვათ შემოთავაზებას. მანამდე ტარდება პრეტესტები, სანამ მოსწავლეებთან გვეცოდინება ინფორმაცია რა ნარკოტიკულ საშუალებებზე აქვთ ბავშვებს თქვათ ინფორმაცია, რომ ზედმეტი ინფორმაციის მიწოდება არ ხდება. ხო, შესაძლოა. უბრალოდ აქ იქნება ეს პრევენცია რას გულისხმობს, რომ ის თქვათ თუ იყო უკვე გასინჯვა აი ამ შემთხვევათა შემცირება რომ მოხდეს, ან თუ არის რეგულარული მოხმარება ამ ქცევის პრევენცია რომ მოხდეს და შესაბამისად გავაძლიეროთ ის დამცავი ფაქტორები, რაც ამ პრობლემასთან გამკლავებაში და ქონიათ მსგავსი შემთხვევა სკოლებში თუ შეგხვედრიათ, აი ბავშვი რომელიც მეც უნდა მეკითხა ეს და მიგძინით ერთმანეთთან, რა კარგი ეს წყვილი ვართ. აი თუ არის რაღაცა ერთგვარი ან რაღაცა კვლევა თუ ჩატარდა ან თუ არის ინფორმაცია, სადაც შესაძლოა რომელიმე სკოლაში ან სკოლებში არის პრობლემა, სადაც რაღაცა დიდი რაოდენობით ახალგაზრდები არიან დაინტერესებული და დამოკიდებული. აი ესეთი კვლევა მე ვერ გეტყვით, რომ ჩატარდა და გვაქვს ამაზე ინფორმაცია, თუმცა შემჩნეული არის თქვათ მოზარდი, იმიტომ რომ ასაკი არის კრიტიკული, სწორედ ეს გადატეხის ასაკიც ემთხვევა. ნუ გარდა ამისა ეს პროგრამა კიდევ მოიცავს მშობლების ჩართულობასაც, რომ მათი ხო ინფორმირებულობა, იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ მშობლებსაც არ აქვთ ანუ სწორი ინფორმაცია ამ ნარკოტიკებთან დაკავშირებით. ეს იქნება ალკოჰოლი, თამბაქო თუ სხვა საშუალებები. კიდე როგორ უნდა მიაწოდონ ბავშვებს თავად მშობლებმა ეს ყველაფერი. ხო, იმიტომ რომ ყოველთვის როცა მოზარდია საუბარი, ცალკე სკოლა ან ცალკე ოჯახი ვერ კომპლექსურია და ბუნებრივია ორივეს ერთად მუშაობა უფრო დიდ შედეგს იწევს. თქვენ ახლა საპილოტო ახსენეთ რამდენიმე სკოლა და რამდენიმე მასწავლებელი თუ იგეგმება შემდგომ რომ ამას მოიცვას ყველა სკოლა დაუშვათ. კი, რა თქმა უნდა, ეს არის ხანგრძლივი პროექტი და შესაბამისად ეხლა დავიწყეთ და გაგრძელდება, ნუ ყოველ შემთხვევაში გვაქვს ასეთი მიზანი რომ გაგრძელდეს, ხო. რეგიონებსაც რეჟიმში გადავიდეს. ალბათ შედეგსაც დააკვირდებით და იმის კი, აი ეს კვლევა რაც ვახსენე, რომ კვლევით ნაწილსაც მოიცავს ეს ჩვენი პროექტი, შესაბამისად შედეგებიდან მომდინარე და ველოდებით საინტერესო შედეგებს. რადგან მანდატური სამსახურს წარმოადგენს, გარკვეულ წელს თავისუფლად ვინდა კითხოთ რა მდგომარეობა თუ დამეგობრდნენ მანდატორებით ამასწავლე, იმიტომ რომ თავიდან იყო რაღაცეთი მიუღებლობა, დაძაბულობა, რაღაც თითქოს ეს პოლიცია მოვიდა აკონტროლებს. რა მდგომარეობა ახლა? ალბათ გაამართლა მანდატური სამსახურება, რადგან დღემდე არის შემოჩენილი, ხო და არის დაგრძელებს. აი თუ შეიცვალა ეს მიდგომა, რომ კონკრეტ უკუ რეაქცია მანდატორების მიმართ. შეიცვალა და ხშირად არის რომ რაღაცა პრობლემა რო აქვს თქვათ მოსწავლეს პირდაპირ მიმართავს ხოლმე მანდატურს. შესაბამისად დამოკიდებულებაც შეცვლილია. ხო, ძალიან კარგი. აი ის რა მოდი ვისაუბროთ კიდე ერთხელ გვაქვს საშუალება. ჩემ დროს არ იყო მანდატორები. ჩემი შვილიც კერძო სკოლაში იქ არ არის მანდატორი, მაგრამ საინტერესოა აი მანდატორს რისი უფლება, ან რა არის ვალდებულება მანდატური სკოლაში, ან მას რა უფლება აკისრია, რისთვის არის მანდატური საჭიროება და ასევე თქვენ ბრძანეთ რომ მიმართავენ ხოლმე, რა შემთხვევაში შეიძლება მიმართოს მანდატურს მოსწავლემ და მას მისი პასუხისგებლობიდან და მის ასე ვთქვათ იმ უფლებებიდან გამომდინარე შეძლოს დახმარება მანდატურმა მოსწავლეს. მანდატურებს აქვს ძალიან ბევრი თქვათ უფლებები და ერთ-ერთი არის აი ბავშვთა, ნუ ბავშვების დაცვა, ხო, მათი უსაფრთხოების დაცვა არის ერთ-ერთი და შესაბამისად ნებისმიერ შემთხვევაში ბავშვს თუ რაიმე აწუხებს, ნებისმიერ შემთხვევაში ეს იქნება ემოციური პრობლემები, რაღაცა თავისი პირადი შეუძლია რომ მიმართოს და უკვე მე მანდატური თავის მხრივ შესთავაზებს რა შეიძლება თქვათ ამ პრობლემას მოუხერხოთ. ანუ რასაც მე ხვდები, ალბათ თავარი ფუნქცია და მიზანი მანდატურის არის ხელშეწყობა, დახმარება
მოსწავლის სიტუაციის დარეგულირება და არამედ რაღაც ზედამხედველობა ასე შემდეგ ბულინგი და ასე შემდეგ. ჩემ დროს იყო სხვათა შორის მანდატურები და ეგ ცოტა რთული პერიოდი და ხო მანდატურს მოვესწარი. მოვესწარი მანდატურს კი. და რა დამოკიდებულება ქონდა თქვენ მოსწავლეებს? გაუცხოება ქონდა? გამოჩენა ხო ძალიან ისეთი იყო. რაღაც გაკონტროლოთ რაღაც პოლიციელი ხო? თითქოს და რაღაც ვერიდებოდით, არ ვენდობოდით ხო? ვეში რაღაცა ოქმებს დაგიწერენ და რაღაცა ეგეთი. არა, ოქმის დაწერა ხდება თქვათ იმ რასასრულო ქცევაზე, რასაც ბავშვი განახორციელებს. ნდობის ფაქტორი საერთოდ არ გქონია. მაგრამ ამ შემთხვევაში შეცვლილი არის ნდობის ფაქტორი კი შეიცვალა რა თქმა უნდა ბავშვის უსაფრთხოების დაცვა და მთლიანად თქვათ სკოლის სიტუაციის თუ კონტროლი ხო იქ რომ რაიმე რაღაცა შემთხვევა იქნას თავიდან არიდებული თავად მანდატურების გადამზადება თუ ხდება ხოლმე ახლა ჩვენ პედაგოგების გადამზადებაზე ვისაუბრობთ კონკრეტულ პროექტში თავად მანდატურებთან სულ არის კი რა თქმა უნდა ინტენსიური გადამზადება ხდება მანდატურების მუდმივად კი ასევე მინდა კითხოთ აი ჩვენ ახლა ვსაუბრობთ რაპორტის პარკლებში რომ იქ არის რაღაც ნარკოტიკი და აზარტული თამაშები და ამ კუთხით რაღაც დამოკიდებულება. ხშირ შემთხვევაში, სადაც ვისმენთ ჩვენ და სამწუხარო ვახსოვს ცნობილი შემთხვევა, ხო, 50 სკოლაში ჩაგვრის შეურაცხყოფის შედეგად შეიძლება უმძიმე შედეგამდე მივიდეთ. ამ კუთხითაც ხო არ ფიქრობს, ან ხო არ ყოფილა შესაძლოა ყოფილა არ ვიცი, რომ აი ამ კუთხითაც საუბარი ან პროექტი რაღაცა, რომ რაღაც მოზარდებს ამოდეც ესაუბრო, რომ ეს არ თუ ისე კარგია და შეიძლება ცოტა შედეგი მივიღო. კი, ამაზე მუდმივი შეხვედრები ტარდება სკოლებში, რა თქმა უნდა, მოსწავლეებთან, თუმცა რაც უკვე ვახსენე, აი ეს ინტენსიური პროექტი რაც გვაქვს, მოიცავს ძალადობას, ბულინგს, დესტრუქციულ ქცევას, ამ დესტრუქციულ ქცევაში უკვე მოხდა მათი გადამზადება, კომუნიკაციას და ანუ ძალიან დიდი და ხანგრძლივი და ინტენსიური პროგრამა არის, რაც მოიცავს სწორედ აი ამ პრობლემებიდან გამომდინარე. რა რეაქცია ჰქონდათ თუ გაქვთ ინფორმაცია მშობლებს და ოჯახის და ალბათ მათ იციან თავისთავად, იმიტომ რომ როგორც მე ვიცი რაღაც პროექტები ხორციელდება, ბუნებრივია საქმის გულში აყენებს. რა თქმა უნდა, აი აღნიშნე წეღანც რომ პირველ რიგში მშობლის ჩართულობა, აუცილებლად ინფორმირებულობა. მისაღებია მათ რა თქმა უნდა. კი, როგორ არის კი. ხო, იმედია. სკოლა არის გარემო, სადაც ყველაზე ეფექტურად ხორციელდება მსგავსი პროგრამები. ხო, აი მასწავლებელი განსაკუთრებით აი ამ ნივთიერებათა ავადმოხმარების პრევენციის შემთხვევაში, ხო, მასწავლებელი აი ამ ასაკში განსაკუთრებით ჭიდრო კავშირში არის მოსწავლესთან და იცის მისი უნარები, მისი შეხედულებები და შესაბამისად უფრო მარტივი არის ამ მასწავლებლის მხრიდან ამ პროგრამის შეტანა მოსწავლეებთან. რამდენად მნიშვნელოვანია თქვენი აზრით აი ეს მეგობრული ურთიერთობა და დამოკიდებულება მოსწავლეს და მასწავლებელს შორის. მე უფრო პატარა რო ვიყავი, კიდე იყო რაღაცა ის ბარიერები მასწავლებლებს შორის. დღეს თუ შეიცვალა ამ კუთხით მიდგომა პედაგოგების მხრიდან მოსწავლეების მიმართ და პირიქით. რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ეს დამოკიდებულება, რომ არ იყოს რაღაცა შიში, თქვათ, მასწავლებლის მიმართ, ენდობოდეს და იგივე იმ პრობლემების მოგვარებაშიც გვეხმარება ხომ მსგავსი ურთიერთობები. რა თქმა უნდა შეცვლილია, თუმცა მე ხა ვერ ვიტყვი ყველა მასწავლებელს, ხო? ინდივიდუალურია, თუმცა შეცვლილი არის. ძალიან კარგია. რამის სიახლეები ხო არის სხვა თქვენ სამსახურში? ჩვენ კონკრეტულ პროექტზე საუბრობთ, მაგრამ რაღაც სხვა ხო არ არის? სიახლეებს გეკმავთ. ხო, ანუ სულ პროცესი არის. და კი, სულ პროცესში ვარ, სულ რაღაცა ესეთი დატვირთულები და ნახოთ ჯერ ეს დიდი პროექტი მიმდინარეობს და ხორციელდება კი ინტენსიურად. რას ფიქრობთ თქვენ, აი როდის შეიძლება უკვე რამდენ ხანში ალბათ გაქვთ რაღაც გათვლები, დაახლოებით მაინც, რამდენ ხანში შეიძლება პირველი შედეგები იხილოთ ამ პროექტის და ამ თქვენი მეთოდის? დაახლოებით ეს გაგრძელდება წელიწადზე მეტ ხანს და აი ნახოთ, აი ხარო ჩახო ჩატარდება პროგრამა, ამიტომაც ქვია. ხო, იმიტომ რომ აი ყველა პროგრამა, რაც თქვით, ხო, ძალადობა, ბულინგი იქნება თუ ეს ნარკოპრევენციის პროგრამა, ერთდროულად რომ დასრულდება, მე აი ამ კვლევის შედეგებს მხოლოდ ამოთხ სკოლაში იქნება ეს საპილოტო ვერსია. ეს ჯერჯერობით ახლა ასე დავიწყეთ და შემდეგ უკვე სხვა სკოლებსაც მოვიცავთ. წარმატებებს გისურვებ, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის, მნიშვნელოვანი პროექტია ნამდვილად და იმედი დავიტოვოთ, რომ მიზანი ასე ემსახურება, ეს იქნება ესე ვთქვათ უზრუნველყოფილი და ნელ-ნელა მსგავსი პროექტები არ გახდება საჭირო და ახალგაზრდა მოსწავლეები მიხვდებიან, რომ ჯობს ჩანს რაღაც ცხოვრება, ჯობს მეგობრობა, ვიდრე რაღაც მავნებელი თვისებები თუ ესე იგი ნივთიერებების მიღება. უღმესი მადლობა, შეგახსენებთ, რომ 20 წელიწად ევროკავშირის ქვეყნებში მიმდინარეობს ევროპის ნარკოტიკების პრევენციის პროგრამა, რომელიც საქართველოში დაინერგა
და აღნიშნული პროგრამის ფარგლებში მოხდა პედაგოგების გამზადება და მიმდინარეობს საპილოტო პროექტები. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმარი გახლავთ მანდატური სამსახურის ფსიქოსოციალური მოსამსახურების ცენტრის ფსიქოლოგი ელენე კეფიანი. დიდ მადლობას მოგხსენებთ ელენეს, სინათლე თეორიული და კახამექიაშვილი ყავით დღევანდელი გადაცემის წამყვანები ბარბარობას კიდევ ერთხელ გელოცავთ და აქვე რაღაც მცირე ანონსის სახით გეტყვით მოგხსენებათ რამდენიმე ხნის წინ თანამედროვეობის უდიდესი სასულიერო მოღვაწე სასულიერო პირი არქიმანდრიტი ეფრემ არიზონელი გარდაიცვალა. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი ჟურნალისტი შეხვდა აბალავერდა მიტროპოლიტ დავითს, მეუფე დავითის საუბროს. ელენე მოდესკორია ესაუბრა მეუფე დავითს, მეუფე დავითი ისაუბრეს უდიდესი მოღვაწის შესახებ და აი ჩვენი გადაცემის დასრულებისთანავე შეგიძლიათ ეს ინტერვიუ მოისმინოთ აბალავერდა მიტროპოლიტ დავითთან. სასიამოვნო დღეს გესურვებთ, მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.